ხო, ეხა დღევანდელი თემა. დღეს ჩვენ საინტერესო თემას განვიხილავთ. ეს არის ნაწილაკის მოძრაობა ელექტრომაგნიტურ ველში. ამის შესახებ რაღაც წინა ლექციებზეც ვთქვით. კერძოდ, როცა ვლაპარაკობდით ურთიერთქმედებაზე, ჩვენ ვთქვით, რომ ველისწნება კლასიკურ ფიზიკაში შემოდიოდა და შემოდის, როდესაც საუბარია იმაზე, რომ მაგალითად სხეულები ერთმანეთზე რომ მოქმედებენ რაღაც ძალებით, ეს მოქმედება ხდება აი გარკვეული ველის არსებობის ხარჯზე. ესე იგი, მაგალითად სხეული თავის გარშემო ქმნის რაღაცა ველს, ეს ველი შეიძლება იყოს გრავიტაციული ველი თუ მასასთან არის დაკავშირებული, ან ელექტრული ველი თუ დაკავშირებულია მუხტთან, არა? და ნაწილაკები, რომლებსაც გააჩნიათ მასები მუხტები, ისინი გრძნობენ ამ ველის არსებობას, რაღაცნაირად ამ ველზე რეაგირებენ. თეორიულ მექანიკაში მაგალითად შემოდის ველის პოტენციალის ცნება, ძალა, რომელიც მოქმედებს ნაწილაკზე ამა თუ იმ წერტილში, გამოდის პროპორციული ამ პოტენციალის გრადიენტისა და ასეთნაირად იგება თეორია, რომელიც საშუალებას გვაძლევს გავარკვიოთ, თუ როგორი იქნება ველის და ნაწილაკის ურთიერთქმედება. Ну, გასაგებია, რომ ველებსაც იდეაში ნაწილაკები ქმნიან, თუმცა ელექტრომაგნიტური ველის შემთხვევაში საქმე ესე მარტივად და ცალსახად არ არის, იმიტომ რომ გვაქვს შემთხვევები, როდესაც თქვათ ის ნაწილაკები, რომლებმაც რაღაც კონკრეტული ველი შექმნეს, შეიძლება არ იყოს უშუალოდ თქვათ ამ ეგრეთ წოდებული სასინჯი მუხტის სიახლოვეში, არამედ ნაწილაკი გრძნობდეს რაღაცა მსხვილ მასშტაბიანი გლობალური ველის არსებობას, რომლის წარმოქმნის მიზეზები შეიძლება იყოს თქვათ მუხტები და დენები, რომლებიც სივრცულად საკმარისად დაშორებულ რეგიონში არიან და ქმნიან რაღაც ძლიერ ველს, ხო? ჩვენ ამ საკითხებს ესე დეტალურად ამ კურსის ფარგლებში არ განვიხილავთ, იმიტომ რომ ეს არ არის ველის თეორიის კურსი. ამდენად ის, რასაც ახლა მე თქვენ გიხსნით, ეს არის მასალა ლანდაუს ველის თეორიიდან, მაგრამ ელექტრომაგნიტურ ველზე იმდენს არ ვილაპარაკებთ, რამდენსაც ჩვეულებრივ ამ თემაზე ლაპარაკობენ, როცა სწავლობენ ველის თეორიას. იმიტომ ჩვენი მიზანი რელატივიზმია, ხო? ამიტომ ჩვენ ახლა აქედან ავიღებთ იმ ელემენტებს, რომლებიც რელატივიზმთან არის დაკავშირებული, მაგრამ რაღაც მნიშვნელოვან ნაწილს ელექტრომაგნიტური ველის თეორიისა, რომელიც ეხება მაგალითად ელექტროსტატიკას, მაგნეტოსტატიკას, იმას თუ როგორ ასხივებენ მუხტები, ეს ძალიან საინტერესო და ისეთი მნიშვნელოვანი თემებია, მაგრამ ამას რომ მიუყვეთ ჩვენ მეთოდურად, ისე როგორც ეს ველის თეორიის სტანდარტულ კურსებში ხდება, მაშინ ჩვენ უბრალოდ გრავიტაციული ველი დაგვრჩება განზე და ჩემი მიზანი არის, რომ მაინც აი ფარდობითობის თეორიაზე ვიყოთ კონცენტრირებული, ანუ ფარდობითობის სპეციალურ და ზოგად თეორიებზე, ხო? და ამიტომ მე რაღაც ნაწილებს აი ამ ელექტრომაგნიტური ველის თეორიისა გამოვტოვებ, ხო? და ამდენად ეს მასალა არ იქნება. ისე რომ მე ასე წარმომიდგენია, რომ ეხლა დღეს რასაც აგიხსნით, აქ იქნება რაღაც საინტერესო ამოცანები, რომლებსაც მოგცემთ დავალებათ აი ამ ორი კვირისთვის. და სავარაუდოდ სადღაც უკვე აი რო განახლდება ლექციები, თუ მაშინვე არა, ну შეიძლება ერთი კვირის შემდეგ ჩვენ უკვე ნელ-ნელა შეუდგებით ფარდობითობის ზოგად თეორიის შესწავლას და გადავალთ უკვე აი იმ მასალაზე, რომელიც ეხება გრავიტაციულ ველს, ხო? აი ესეთნაირად მაგ ჩაფიქრებული. ხო, რა შეიძლება ახლა ველს კლასიკურ ფიზიკაში, აი აქ ამ თავის დასაწყისში ამაზე კარგად წერია, ნათქვამია, რომ ესე იგი კლასიკურ ფიზიკაში მაინც ყოველთვის იგულისხმება შორსქმედება, ანუ იგულისხმება ის, რომ ნაწილაკები მყისიერად რეაგირებენ ველზე, ველის ცვლილებაზე, ურთიერთქმედების გავრცელება ხდება უსასრულოდ სწრაფად, რაც ფაქტიურად ველის ენაზე აღწერას ამ პროცესების შინაარსობრივად ხდის იდენტურს შორსქმედების მოდელის. შეიძლება ითქვას, რომ აი კლასიკურ ფიზიკაში ველი გარკვეული მოდელია ფიზიკური მოვლენის აღწერისთვის. ის რაღაც ტერმინოლოგიური ჩარჩოა, რომლის ფარგლებში ჩვენ ვახდენთ დაკვირვებათა შედეგების აღწერას და ინტერპრეტირებას. აი რელატივიზმში კი, როგორც უკვე დავინახეთ, საქმე არის სხვაგვარად, იმიტომ რომ აქ იმ თავითვე თავიდანვე შემოვიდა ფუნდამენტური ცნება ურთიერთქმედების გავრცელების მაქსიმალური სიჩქარე, ხო? როგორც თეორიის საბაზისო პოსტულატი, რომ ურთიერთქმედება ვრცელდება რაღაცა სასრული სიჩქარით, ხო? ეს სასრული სიჩქარე არის სინათლის სიჩქარე და ამდენად ყოველგვარი იმ ყისიერი რეაგირება, შორსქმედება, ეს ყველაფერი ხდება უკვე
აზრს მოკლებული და ველის ცნება ამის გამო იძენს უკვე ბევრად უფრო მეტ კონკრეტულობას. ის ხდება ფიზიკური რეალობის ნაწილი. Და ნაწილად და ურთიერთქმედების აღწერად, ძალიან ბუნებრივად და გარდაულად მოიცავს თავისალ თავში ველს როგორც აი ამ რეალობის ნაწილს, ხო? Მაგრამ ხლა აქ არის სირთულეების, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი დღეს ჩვენ ხო დავინახეთ არა, რომ ფარდობითობის თეორიამ ძალიან ბევრი ისეთი რამ შემოიტანა ფიზიკაში, რაც ერთი შეხედვით ეწინააღმდეგება საღაზრს, ყოველდღიურ გამოცდილებას. ამიტომ ის ცნებები, რომლებიც კლასიკურ ფიზიკაში თითქოს ბუნებრივად არსებობდა, მოითხოვს ძალიან საფუძვლიან რევიზიას, როდესაც ჩვენ უკვე რელატივისტურ ფიზიკას ვაგებთ. ერთ-ერთი ასეთი ცნება არის თვითონ ნაწილაკის ცნება. ნახეთ რა შეასაქმე ვინაიდან. როგორც ირკვევა, რელატივიზმში აბსოლუტურად მყარი სხეულის ცნება კარგავს უკვე აზრს. და ვერც ერთი მაკროსკოპიული სხეული ვეღარ იქნება აბსოლუტურად მყარი. ამ გარემოებამ სხვა შორის აი პირველად მიაქცია ყურადღება ჯერ კიდევ 1909 წელს პაულ ერენფესტმა, აი ძალიან ცნობილმა მეცნიერმა, აინშტაინის მეგობარმა, რომელმაც აი ესეთი წარმოსახვითი ექსპერიმენტი განიხილა. ნახეთ, მბრუნავი დისკოს მოძრაობა. აი დავუშვათ, რომ გვაქვს რაღაცა დისკი, რომელიც მუდმივი კუთხური სიჩქარით ბრუნავს ვერტიკალური ღერძის გარშემო, ხო? ეხლა, გასაგებია, რომ აი ამ დისკის საკუთარ სისტემაში, ანუ იმათვლის სისტემაში, რომელიც დაკავშირებულია თვითონ დისკთან და რომელშიც დისკი უძრავია, ბუნებრივია, მისი კიდის, აი ამ მისი საზღვრის სიგრძე იქნება ჩვეულებრივად 2π-ერი, რა, სადაც r-ი არის ამ დისკის რადიუსი, ხო, ბუნებრივია. მაგრამ თუ ახლა ჩვენ დავუშვებთ, რომ ამ დისკის ბრუნვას ვაკვირდებით ინერციულ სისტემაში, ანუ უძრავ სისტემაში, რომლის მიმართაც ეს დისკო ასრულებს ამ ბრუნვით მოძრაობას და დავუშვათ, რომ ამ სისტემის ცენტრი მდებარეობს იქვე, სადაც დისკის ცენტრია, ხო? გვაქვს რაღაცა ღერძები, რომლებიც გავლებულია გარკვეული მიმართულებით და ჩვენ აი ამ ინერციულ ლაბორატორიულ, მოდი ასე ვთქვათ, სისტემაში ვაკვირდებით, ვწავლობთ ამ დისკის ბრუნვას, ხო? რა გამოჩნდება ამ სისტემაში? ამ სისტემაში, ნახეთ, დისკის კიდის ყველა ელემენტი, რომლის სიგრძე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ როგორც რაღაც დელტა L, მოძრაობს ომეგა R სიჩქარით, ხო? და ამიტომ გამოდის რა? გამოდის, რომ აი ჩვენ რო დავყოთ ამ დისკის კიდე რაღაც ესეთ მცირე ელემენტებად, სიგრძის ელემენტებად და განვიხილოთ თითეული დისკის ელემენტის მოძრაობა აი ამ ომეგა R სიჩქარით, მივიღებთ, რომ მოხდება რელატივისტური დამოკლება მათი სიგრძეებისა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ როდესაც რაღაცა მოძრაობს, მაშინ მოძრაობის გასწრივ სივრცული მასშტაბი მცირდება აი ამდენით, ხო? L გამრავლებული ფესვზე 1 - v კვადრატი გაყოფილი c კვადრატზე. ხა ამ შემთხვევაში ამ დისკის ცალკეული ელემენტების მოძრაობის სიჩქარე ომეგა R-ია. ამიტომ გასაგებია, რომ თითეული ეს პატარა სეგმენტი დისკის შემოწერილობისა გამოკლდება აი ამდენჯერ, ხო? 1 - ომეგა კვადრატ r კვადრატ c კვადრატ ჯერ. ხო? მიშა, გისმენ? რამე კითხვა გაქვს? ბატონო ანდრია, დისკის კიდეზე მდებარე წერტილები ათვლის ინერციულ სისტემას ხო არ იქნება, ანუ ბატონო? დისკის კიდეზე მდებარე წერტილები ხო აჩქარებით მოძრაობენ და ხო არ იქნება ინერციული? არა, მე არც მითქვია, რომ ეს ინერციული სისტემაა. არა, მაშინ როგორ ვიძახე? არა, მომისმინე, აი კიდე გავემეორებ, ყურადღებით მომისმინე. მე ვთქვი ასეთი რამ, რომ ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ ორი სისტემა. ერთი სისტემა, რომელიც თვითონ დისკთან არის დაკავშირებული და დისკი მის მიმართ უძრავია, ხო? ამ სისტემაში დისკის შემოწერილობა ტოლია 2π-ის და გვაქვს მეორე სისტემა, რომელიც უძრავია, რომლის სათავე ემთხვევა აი ამ წერტილს და რომლის მიმართაც ეს დისკი ასრულებს ბრუნვით მოძრაობას, ხო? ეხლა დისკის კიდეები, რა თქმა უნდა, მოძრაობენ აჩქარებით, ხო? ცენტრისკენული აჩქარებით, იმიტომ რომ ბრუნავენ. მაგრამ სწორედ ამიტომ თქვი, მოდი წარმოვიდგინოთ დისკის აი ეს გარე საზღვარი, როგორც მცირე სიგანის მქონე აი ესეთი სეგმენტების, რომელიც აქ დახატულია, ხო? როგორც ამ სეგმენტების ერთობლიობა. თითეული სეგმენტის მყისიერი სიჩქარე, ხო? დროის ნებისმიერ მომენტში იქნება ომეგა R-ის ტოლი,
რა თქმა უნდა მთლიანად დისკი როგორც ასეთი ბრუნავს მაგრამ და ამდენად დისკთან დაკავშირებული სისტემა ჩემი ლაბორატორიული სისტემის თვალსაზრისით არის არაინერციული კი ბატონო ამაში მართალი ხარ მაგრამ მე ხო ინერციულ სისტემაში ვიმყოფები უძრავ სისტემაში და ვაკვირდები დისკის ბრუნვას და ჩემთვის დისკის კიდის თითეული ეს მცირე სეგმენტი დროის ნებისმიერ მომენტში მოძრაობს ომეგა 1-ით ამიტომ მე შემიძლია თქვა რომ თითეული მათგანი ჩემ სისტემაში ლაბორატორიულ ინერციულ სისტემაში დამოკვდება აი ამდენჯერ 1 მინუს ომეგა კვადრატ r კვადრატი c კვადრატ ჯერ აი მას ვამბობდი მე კი ხო მადლობა და მეორე მხრივ ნახეთ მეორე მხრივ რადიუსი თვითონ დისკისა ხო რომელ სეგმენტსაც არ უნდა შევხედო ყოველთვის არის პერპენდიკულარული ამ სეგმენტის ფისიერი სიჩქარისა ხო ეხლა მაგალითად აი წარმოიდგინეთ რომ ამ სეგმენტს უყურებ აკეთა ხო ის მოძრაობს ჩემს მიმართ ომეგა 1-ით ხოლო აი რადიუსი რომელიც ამ სეგმენტს აერთებს ცენტრთან და რომელიც ტოლია ერისა საკუთარ სისტემაში ერის ტოლი დარჩება ლაბორატორიულ სისტემაშიც იმიტომ რომ რადიუსი არ მოძრაობს ასე ვთქვათ პერპენდიკულარულია მოძრაობის მიმართულების და შესაბამისად მისი სიგრძის დამოკლება არ მოხდება ჩვენ ხო გვახსოვს ლორენცის გარდაქმნებიდან რომ ცირდება ის კოორდინატი რომელიც მიმართულია მოძრაობის გასწვრივ და უცვლელი რჩება ის კოორდინატი აი გახსოვთ რომ იყო x y და z ლორენცის გარდაქმნები იცვლებოდა x არ იცვლებოდა y და z რატომ იმიტომ რომ მოძრაობა სისტემისა სისტემის მიმართ ხდებოდა x ღერძის გასწვრივ. ამ შემთხვევაში ანალოგიური სიტუაცია გვაქვს. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პატარა სეგმენტი მოძრაობს x ღერძის გასწვრივ, შესაბამისად ამ ღერძის გასწვრივ მოხდება სიგრძის დამოკლება, ხოლო პერპენდიკულარული მიმართულებით, რომელიც ნუ დავუშვათ, რომ y-ია, ხო? დამოკლება არ მოხდება, ანუ მოხდება რა? მოხდება ის, რომ რადიუსი, ესე იგი, არ შეიცვლება, მაგრამ დისკოს კიდის სიგრძე აღმოჩნდება უფრო მცირე. რატომ? იმიტომ რომ დისკოს კიდის ყოველი სეგმენტი შემცირდება აი ამდენჯერ. და ძალიან იოლია დანახვა, რომ ამიტომ დისკოს კიდის სიგრძის შეფარდება მის რადიუსთან აღარ იქნება ტოლი 2π-ი, ხო? 2π-ის ტოლი რატო იყო საკუთარ სისტემაში? იმიტომ რომ 2π r-ი იყოფოდა r-ზე და გამოდიოდა 2π. ამ შემთხვევაში უკვე 2π r ფესვი 1 მინუს ომეგა კვადრატ r კვადრატი გაყოფილი c კვადრატზე გაიყოფა r-ზე, r-ი შეიკვეცება და დარჩება რომ დისკის კიდის სიგრძის და რადიუსის შეფარდება გამოვა უკვე აი ასეთი რაღაცის ტოლი, ანუ დამოკიდებული იქნება სიჩქარეზე, ხო? ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს ძალიან ცუდ რამეს. ეს ნიშნავს იმას, რომ ხა თუ ჩვენ წარმოვიდგენთ ამ დისკს როგორც სხვადასხვა რადიუსის რგოლების ერთობლიობას, გამოვა რომ ყოველი ფენისთვის დისკის შემადგენელი ყოველი ფენისთვის, აი წარმოიდგინოთ ეს დისკი როგორც ერთმანეთში ჩადებული სხვადასხვა რადიუსის რგოლების ერთობლიობა, ხო? გამოვა რომ ცალკეული რგოლების შეკუმშვა მოხდება სხვადასხვანაირად. რგოლების შეკუმშვა დამოკიდებული იქნება იმაზე, რა სიჩქარით მოძრაობს ესა თუ ის რგოლი და ვინაიდან რგოლის მოძრაობის სიჩქარე არის ომეგა r და r იცვლება 0-დან დიდ r-ამდე, გამოდის რომ მოხდება დისკის ძალიან ისეთი უცნაური დეფორმაცია, ანუ იგი ერთგვაროვნად კი არ შეიკუმშება, მისი შემადგენელი სხვადასხვა რგოლები შეიკუმშებიან სხვადასხვანაირად. არა? შესაბამისად ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ესე იგი, ნახეთ, რგოლის სიგრძის მის რადიუსთან შეფარდება გამოვა რგოლის რადიუსის ფუნქცია. და ტოლი იქნება ესეთი რაღაცისა. L-ი გაყოფილი R-ზე, რომელიც ტოლი იქნება 2π R-ი გამრავლებული ფესვი 1 - ω² r² c² გაყოფილი R-ზე და მივიღებთ, რომ აი ესე იგი, ნახეთ, ეს შეფარდება, რომელსაც დავარქვათ, მოდით, დისკის ყოველი შემადგენელი რგოლის სიგრძის მის რადიუსთან შეფარდება, ეს იგი და გამოვა დამოკიდებული R-ზე. ეს ნიშნავს რას? ეს ნიშნავს, რომ ბრუნავი დისკო ლაბორატორიულ სისტემაში აღარ იქნება აბსოლუტურად მყარი. სხეულის ბრუნვა გამოიწვევს მის რელატივისტურ არაერთგვაროვან დეფორმაციას, ხო? ეს ძალიან ცუდი შედეგია და შედეგი, რომელიც პარადოქს შეიცავს თავისთავში, ხო? მე თავიდან დავუშვი, რომ აი მაგ აბსოლუტურად მყარი დისკი, არა დავატრიალე იგი და აღმოვაჩინე, რომ ეს დისკი
ვერ იქნება აბსოლუტურად მყარი, იმიტომ რომ რელატივიზმი გამოიწვევს მის დეფორმაციას, ხო? და თუ ეს ფიზიკური სხეული სასრული ზომების არის, არა სასრული ზომის სხეული ყოველთვის გარკვეული გამფენილობის მქონეა. ბრუნვასაც რო თავი დავანებოთ, აი წარმოვიდგინოთ გადატანითი მოძრაობა რაღაცა სასრული ზომის და ფორმის სხეულის. ასე მასაც ვერ ჩავფლი აბსოლუტურად მყარად, იმიტომ რომ მოძრაობის მიმართულების გასწრევ იგი შეიკუმშება, მოძრაობის მართობული მიმართულებით არა, აი გახსოვთ ის სურათი რო იყო ტენისის ბურთი მიფრინავს, მოძრაობის გასწრევ მისი რადიუსი იკუმშება, მოძრაობის პერპენდიკულარული მიმართულებით არა. ანუ ეს ბურთიც ასე ვთქვათ, გადაიქცევა ელიფსოიდად, ხო? ამდენად ეს ნიშნავს რას, ნახეთ, ეს ნიშნავს იმას, რომ აბსოლუტურად მყარი სხეულის ცნება უკვე რელატივიზმში ხდება იდე როგორ გითხრათ, არარეალისტური. ესე იგი არ შეიძლება სასრული ზომის კონეს სხეულის განხილვა როგორც აბსოლუტურად მყარი სხეულის, იმიტომ რომ ნებისმიერი სასრული ზომის სხეული დეფორმირდება აი ამ წმინდა რელატივისტური ეფექტის გამო, რომ სხვადასხვა სიჩქარით მოძრავი ნაწილები ამ სხეულისა სხვადასხვანაირად შეიკუმშებიან რელატივისტურად. ეს ძალიან საინტერესო ის იყო, რა ქვია, ესე წარმოსახვითი ექსპერიმენტი, რომელიც როდესაც ამის შესახებ დაწერა ერენფესტმა, ამან გამოიწვია საინტერესო პოლემიკა მას, აინშტაინს და სხვა იმ ეპოქის რაღაც დიდ ფიზიკოსთა შორის და საბოლოოდ კონსენსუსი მათი კამათისა იყო ასეთი, ისინი მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ თუ ჩვენ რელატივიზმში ვსაუბრობთ ელემენტარულ ნაწილაკებზე და მათ მოძრაობაზე, ელემენტარული ნაწილაკები უნდა აუცილებლად წარმოვიდგინოთ როგორც წერტილოვანი სხეულები. ეს ძალიან საინტერესო, მაგრამ ამავე დროს ასევე გარკვეული ხიფათის შემცველი დასკვნა იყო, იმიტომ რომ მანამდე მეცნიერებს მაინც ესეთი ცოტა გულუბრყვილო წარმოდგენა ჰქონდათ ისინი თვლიდნენ, რომ კი ბატონო, თქვათ გვაქვს ატომები, ატომებში გვაქვს რაღაც სუბატომური ნაწილაკები, ხო, ამ დროს უკვე ელექტრონი იყო აღმოჩენილი და იყო საუბარი იმაზე, რომ ელექტრონი ეს არის სასრული რადიუსის მქონე, არა, უარყოფითი მუხტის მქონე რაღაცა ბურთულა, ხო, რომელსაც ერთ-ერთმა მაშინდელმა ფიზიკოსმა ზომერფელდმა შეაფასა კიდევაც როგორი უნდა იყოს ელექტრონის რადიუსი და არსებობს ეგეთი ცნება ელექტრონის კლასიკური რადიუსი, რომელსაც ჩვენ გავეცნობთ სხვათა შორის, როცა ერთ-ერთ ამოცანას ამოხსნით ცოტა მოგვიანებით. ხო, და აი აღმოჩნდა, რომ ეს ცნებები აზრს მოკლებულია, იმიტომ რომ რელატივიზმი საერთოდ გამორიცხავს აბსოლუტურად მყარი სასრული რადიუსის მქონე ელემენტარული ნაწილაკების არსებობას. ეს ნიშნავს რას? ან იმას, რომ ნაწილაკების წარმოდგენა როგორც ესეთი სასრული რადიუსის მქონე ბურთულების არის იდეალიზაცია და მოკლებული რეალობას, ესე იგი უნდა ჩავთვალოთ ნაწილაკები წერტილოვან ობიექტებად, ან საერთოდ აი ნაწილაკის ცნებაც კი იდეალიზაციაა როგორც ასეთი და რეალურად უნდა ვისწავლოთ ნაწილაკთა კვანტურ დონ კვანტურ ენაზე აღწერა. და აი როგორც რეალობა მგვაჩვენა, ხო, ფაქტურად ორივე ელემენტი აი იმ თეორიებში უკვე თანამედროვე თეორიებში რომელსაც ქვია ველის ელემენტარულ ნაწილაკთა ფიზიკა, ველის კვანტური თეორია, აი გამოირკვა, რომ ველები, კლასიკური ველები, ეს პირდაპირ ველის თეორიას უკავშირდება, ხო, იმიტომ რომ ნაწილაკი ქმნის ველს, ნაწილაკი ურთიერთქმედებს ველთან, ამიტომ აი თუ ნაწილაკთა ასეთი გულუბრყვილო წარმოდგენა, როგორც სასრული აბსოლუტური მყარი სხეულების არის, არასწორი, უკვე ჩვენ იძულებული ხდებით შემდეგ ეტაპზე კლასიკური ველის წარმოდგენაში შევიტანოთ ძალიან მნიშვნელოვანი და ესეთი საფუძვლიანი რევიზია. და სწორედ ეს მოხდა მას შემდეგ, რაც გაჩნდა, ჩამოყალიბდა უკვე კვანტური ფიზიკა, კვანტური მექანიკა, ამას მოყვა უკვე ველის კვანტური თეორიის შექმნა და გამოირკვა, რომ ველების და ნაწილაკების აღწერა აი ასეთ კლასიკურ ენაზე, ხო, არის არაადეკვატური და არის მთელი რიგი ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები, როდესაც ჩვენ უკვე უნდა გამოვიყენოთ აბსოლუტურად სხვა ფორმალიზმი და სხვა ენა, როდესაც საუბრობთ ველებზე და ნაწილაკებზე, ხო? ეს ასე ვთქვათ, ცხადი გახდა მხოლოდ უკვე შემდეგ ეტაპზე, როდესაც აი როგორც გითხარით, კვანტური იდეები შემოვიდა ფიზიკაში. რაც შეეხება ფარდობითობის თეორიას, ფარდობითობის კლასიკური, ანუ არაკვანტური თეორიის ფარგლებში, ხო? ნაწილაკთა აღწერა ხდება როგორც წერტილოვანი ობიექტებისა, ხო? და როდესაც საუბარია იმაზე, რომ ნაწილაკები ურთიერთქმედებენ ველებთან,
აი ამ ურთიერთქმედების აღწერისთვის ალბათ ეს პირველად გააკეთა ლორენცმა და შემდეგ ეს გამოიყენა ძალიან საფუძვლიანად უკვე აინშტაინმა პარდუტოვის სპეციალურ თეორიაში. მანაც თქვა შემოიყვანა ეს ცნება, ძალიან მნიშვნელოვანი ცნება, ელექტრომაგნიტური ველის 4 პოტენციალი, 4 ვექტორი, რომელიც აღინიშნება ესე ალფათი და რომელსაც გააჩნია ესეთი მდგენელები, ესე იგი მისი დროითი მდგენელი არის ფი სიდიდე, რომელიც წარმოადგენს ელექტრულ პოტენციალს, სკალარულ პოტენციალს, ეგრეთ წოდებულს, ხოლო ა არის სამ ვექტორი, რომელსაც ეძახიან ელექტრომაგნიტური ველის ვექტორ პოტენციალს. ასე რომ 4 პოტენციალი არის 4 ვექტორი, რომელიც არის აი შედგენილი აი ამ სიდიდეებით, ესე იგი მისი ნულოვანი მდგენელი არის ფი სკალარული პოტენციალი, ხოლო მისი სივრცული მდგენელები A1, A2 და A3 არის შესაბამისად ვექტორ პოტენციალის, ანუ სამგანზომილებიანი ვექტორული ველის კომპონენტები. Ну, ცხადია, რომ აქაც ისევე როგორც ნებისმიერი 4 ვექტორისთვის გვაქვს ეს შეთანხმება, რომ ინდექსის აწევა დაწევისას იცვლება ნიშანი მხოლოდ დროითი მდგენელის და არ იცვლიან ნიშნებს სივრცული მდგენელები ეს იმ შეთანხმების ფარგლებში, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, ანუ -1, +1, +1, +1 სიგნატურის პირობებში, ხო? და მოკლედ, როდესაც აი ეს ელექტრომაგნიტური ველი ურთიერთქმედებს ნაწილაკთან, ნაწილაკი კი როგორც ასეთი ხასიათება ერთი პარამეტრით, სკალარული პარამეტრით, რომელსაც ქვია ელექტრული მუხტი და რომელიც აღინიშნება ჩვეულებრივ ვიეთი, ხო? ამდენად ნახეთ, თეორიული საფუძველი ამ ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური მოვლენისა, მუხტის და ელექტრომაგნიტური ველის ურთიერთობისა, დადის საბოლოო ჯამში აი ამ ორ სიდიდეზე. სკალარულ სიდიდეზე, რომელიც აღწერს მუხტს და რომელიც ეთი აღინიშნება და აი ამ 4 ვექტორით, რომელსაც ეძახით ელექტრომაგნიტური ველის 4 პოტენციალს. და აი, როდესაც საუბარია იმაზე, რომ ავაგოთ უკვე ფორმალური თეორია ამ ურთიერთქმედებისა, აქ სწორედ ლორენცმა და შემდეგ აინშტაინმა ქმედების ინტეგრალისთვის ჩაწერეს აი ასეთი გამოსახულება, ნახეთ, რომელიც შეიცავს თავის თავში პირველ შესაკრებს, ეს არის თავისუფალი ნაწილაკის ქმედება, რომელსაც ჩვენ უკვე შეხვდით, როდესაც რელატივისტური მექანიკაზე ვსაუბრობდით, გახსოვთ, ჩვენ ქმედება ასე ჩავწერეთ, მე ავიღეთ მისი ვარიაცია, გავუტოლეთ 0-ს, იქიდან უკვე დავადგინეთ თუ როგორია თავისუფალი ნაწილაკის მოძრაობის განტოლება, მივედით იმ დასკვნამდე, რომ თავისუფალი ნაწილაკის 4-ჩქარება უნდა იყოს 4-ჩქარება უნდა იყოს 0-ის ტოლი, არა? აი ხა, როდესაც ემატება, ასე ვთქვათ, ელექტრომაგნიტური ველი და ჩვენი ქმედება უნდა თავის თავში შეიცავდეს მუხტის და ნაწილაკის ურთიერთქმედებასაც, აი აქ დამატებით გაჩნდა აი ეს შესაკრები, რომელიც აღწერს სწორედ მუხტის და ელექტრომაგნიტური ველის ურთიერთქმედებას. აი აქ რა ძის სიდიდე მათემატიკურად, ეს არის 2 4 ვექტორის, 4 რადიუს ვექტორის და ელექტრომაგნიტური ველის 4 პოტენციალის სკალარული ნამრავლი. სკალარული ნამრავლი მინკოვსკის სივრცის ენაზე, ხო, რომელიც ჩვენ უკვე ვიცით, როგორ იწერება ასეთი სკალარული ნამრავლები, ტოლია რისი? მინუს A0 გამრავლებული DX0-ზე პლუს სკალარული ნამრავლი A სამგანზომილებიანი ვექტორისა DR-ზე, ხო, სადაც DR-ი არის რადიუს ვექტორის დიფერენციალი. ამდენად, აი ეს მეორე შესაკრები, როგორც ხედავთ, აი დაიშლება ორ ასეთ შესაკრებად ინტეგრალ ქვეშ. რაც შეეხება ამ გამოსახულებას, აქ რა გავაკეთეთ, ნახეთ, ვინაიდან აქ იჯდა დეტაუ, საკუთარი დროის დიფერენციალი, ჩვენ ვიცით კურსის დასაწყისიდანვე, რომ დეტაუს და დეტეს შორის არსებობს ეს კავშირი, რომ დეტაუ ტოლია ფესვი 1 - v კვადრატ c კვადრატი გამრავლებული დეტეზე. ამიტომ ეს ცვლილება შევიტანეთ აქა, შესაბამისად ნახეთ, პირველ შესაკრებში გაჩნდა ეს თანამომრავლი და სამაგერო დეტე გამოვიდა წინ და გარდა ამისა მეორე შესაკრებში ნახეთ რა გავაკეთეთ. გავყავით და გავამრავლეთ დეტეზე. ამის ხარჯზე ეს დეტე გავიტანეთ საერთო ფრჩხილებს გარეთ, ხო? და რაც ფრჩხილებში დარჩა, ნახეთ, აქ დაჯდა ასეთი გამოსახულება -EF-ი +E გაყოფილი C-ზე A გამრავლებული სკალარულად V-ზე. რატომ დაჯდა ხა ეს A გამრავლებული V-ზე, როცა აი აქ გვეჯდა A გამრავლებული DR-ზე. საქმე იმაშია, რომ DT-ზე რო გავყავით და გავამრავლეთ,
ბუნებრივია, რომ ეს დეტე რო გამოვიდა წინ, აქ დაშდა TR-ი გაყოფილი დეტეზე, ანუ V. ისე რომ ამ სკალარული ნამრავლის სივრცული ნაწილი აღმოჩნდა პროპორციული 100 აი ამ სკალარული პოტენცია, ვექტორული პოტენციალის და სიჩქარის სკალარული ნამრავლისა, ხო? თანამრავლი ეგა ყოფილი წეზე დარჩა როგორც იყო. აქ კიდე C გაქრა და რატო გაქრა? გასაგებია, იმიტომ რომ dx0 ტოლი არის ისი, გახსოვთ? C dt-ს. არა, შესაბამისად ეს C შეიკვეცა, დარჩა -y, იმიტომ რომ ამ შესაკრების საერთო ნიშანი -ია, არა? და dt რა კი ფრჩილებს გარეთ დავიდა, გავიდა, აქ დარჩა უბრალოდ y გამრავლებული a0-ზე და a0-ი ტოლია ფისი. ხო? შესაბამისად დაგვიჭდა ესეთი გამოსახულება. ძალიან საინტერესო ფორმულა, ძალიან სასარგებლო ფორმულა, იმიტომ რომ ნახეთ, ფაქტიურად ქმედება ჩაიწერა როგორც ინტეგრალი დროით t1-დან t2-მდე, ნუ ამ შემთხვევაში წერია t-დან t-მდე, რაღაცა ფუნქცია გამრავლებული დეტაზე. ჩვენ უკვე ვიცით, რომ როცა ქმედება ასე ჩაიწერება, მაშინ ის რაც აქ ფრჩხილებშია მოთავსებული, სხვა არაფერია თუ არა ლაგრანჟის ფუნქცია. ისე რომ ჩვენ ფაქტიურად ქმედების ასეთნაირად ჩაწერით, ცალსახად დავინახეთ უკვე როგორი იქნება ელექტრომაგნიტურ ფელში მყოფი ნაწილაკის ლაგრანჟიანი, აი ასეთი. კიდევ ერთხელ დავაკვირდეთ, იგი შეიცავს თავისთავში თავისუფალი ნაწილაკის ლაგრანჟიანის ნაწილს, აი ამას, ეს რაც ქონდა უკვე თავისუფალი ნაწილაკისთვის. გახსოვთ, სწორედ აქედან მივიღეთ რა იყო რელატივისტური ენერგია, რა იყო რელატივისტური იმპულსი და ასე შემდეგ, ხო? ეს შესაძლებელი ბუნებრივია დარჩა. იმიტომ რომ როდესაც ელექტრომაგნიტური ველი 0-ია, ეს ლაგრანჟიანი უნდა გადავიდეს რაში? თავისუფალი ნაწილაკის ლაგრანჟიანში და ასეც არის, ხო? ხოლო ელექტრომაგნიტურმა ველმა მოიტანა ეს ორი შესაძლებელი, რომელიც აი აქ წერია. ძალიან საინტერესო შესაძლებლები, ერთი შეიცავს თავისთავში სკალარულ პოტენციალს ელექტრული ველისა, მეორე შეიცავს ვექტორულ პოტენციალს, ხო? და ნათელია უკვე აქედან, ამ გამოსახულებიდან, რომ აი ამ ნაწილაკისთვის, კიდევ ერთხელ გავამეოროთ, რა ნაწილაკია ეს? ეს არის ნაწილაკი ელექტრომაგნიტურ ველში. ჩვენ შეგვიძლია შემოვიყვანოთ განზოგადებული იმპულსი, ისე როგორც ამას ვაკეთებთ თეორიულ მექანიკაში, კლასიკურ ველის თეორიაში, როდესაც გვაქვს ლაგრანჟიანი და ლაგრანჟიანის კერძო წარმოებულს სიჩქარით ჩვენ ვარქმევთ იმპულსს. ჯობია გამოვიყენოთ ტერმინი განზოგადებული იმპულსი, იმიტომ რომ რეალურად ეს იმპულსი, როგორც დავინახავთ, შეიცავს თავისთავში როგორც საკუთრივ ნაწილაკის იმპულსს, ანუ იმას, რასაც ჩვენ იმპულსს ვეძახით თავისუფალი ნაწილაკებისთვის, ასევე შეიცავს რაღაც დამატებით შესაკრებს, რომელიც უკავშირდება იმას, რომ ნაწილაკი იმყოფება ელექტრომაგნიტურ ველში. ანუ განზოგადებული იმპულსი, ნახეთ, არის ძალიან საინტერესო ფიზიკური ცნება, რომელიც თავისთავში მოიცავს იმ დანამატს იმპულსის გამოსახულებაში, რომელიც ჩნდება იმის გამო, რომ ნაწილაკი არის ელექტრომაგნიტურ ველში. ესე იგი, ელექტრომაგნიტური ველის არსებობა განაპირობებს იმპულსში დამატებითი შესაკრების გაჩენას. როგორც ჩვენ დავინახავთ მომავალში, ეს ძალიან ფუნდამენტური მნიშვნელობის ფაქტია. და ეს ფაქტი კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახდება მაშინ, როდესაც ჩვენ უკვე ველისთვის ჩავწერთ, საკუთრივ ელექტრომაგნიტური ველისთვის ჩავწერთ ქმედებას, ჩავწერთ ლაგრანჟიანს და აღმოვაჩენთ, რომ ელექტრომაგნიტურ ველსაც, როგორც ასეც, შეიძლება ჰქონდეს იმპულსი და ენერგია. ანუ ენერგია რო აქვს ელექტრომაგნიტურ ველს, ეს არ გვიქვირს, ხო? იმიტომ რომ შეჩვეულებართ იმას, რომ თქვათ წინათლე არის ელექტრომაგნიტური გამოსხივება და მას რა თქმა უნდა აქვს ენერგია, რა? ელემენტარულად, როდესაც წინათლე ეცემა რაღაც ზედაპირს, ხელზე როგორ ეცემა წინათლე, ძნობ ციტკოს, ხო? ანუ ამ ელექტრომაგნიტურ გამოსხივებას რაღაც ენერგია ცალსახად მოაქვს, მაგრამ აი ელექტრომაგნიტურ გამოსხივებას რო იმპულსი წავს, ეგ ცოტა გვიქვირს, როდესაც პირველად ვეჯახებით ამ საკითხს. აი, როგორც დავინახავთ, ეს ასეა, ანუ ესე იგი ელექტრომაგნიტურ ველს გააჩნია თავისი ენერგია, თავისი იმპულსი, ანუ ის, ასე ვთქვათ, მონაწილეობს აი ამ ველის და ნაწილაკების ურთიერთქმედების პროცესში, როგორც ისეთი ფიზიკური ობიექტი, რომლის დახასიათება შეიძლება ენერგიის და იმპულსის ცნებების ენაზე. და როდესაც ჩვენ დავწერთ მაგალითად
energia impulსის ტენზორს ნაწილაკისთვის ელექტრომაგნიტურ ველში ჩვენ აღმოვაჩენთ რომ ენერგია იმპულსის ტენზორს გააჩნია ასევე ნაწილი რომელიც უკავშირდება თვითონ ველს რომელიც არსებობს მაშინაც როცა არ აგვაქვს ნაწილაკები ხო ესეც ძალიან ერთი შეხედვით უჩვეულოა მაგრამ ესეც ის არის რასაც უნდა შევეჩვიოთ ხო რომ ელექტრომაგნიტური ველი შეიძლება არსებობდეს ვაკუუმში იგივე ელექტრომაგნიტური გამოსხივება არის სხვა არაფერი თუ არა ელექტრომაგნიტური ველი რომელიც წესიჩქარით ვრცელდება ვაკუუმში ხო და ველს გააჩნია ენერგიაც იმპულსიც ანუ იგი ასე ვთქვათ ძალიან ისეთი როგორ ვთქვათ ძალიან არსებითი რეალობა და სხვა შორის აი ის დუალიზმი რომელიც არის სინათლის და ელექტრომაგნიტური გამოსხივების თეორიაში რომ გარკვეულ სიტუაციებში სინათლე იქცევა როგორც ტალღა მაგრამ არის სიტუაციები არის ისეთი ენერგიები როცა სინათლე იქცევა უფრო მეტად ელექტრომაგნიტური გამოსხივება იქცევა როგორც ნაწილაკთა ერთობლიობა ჩვენ გვახსოვს ხო ეს როდესაც ლაპარაკია მაღალ ენერგიებზე არა როდესაც აღმოაჩინეს რენტგენული გამოსხივება რომელიც არის ელექტრომაგნიტური გამოსხივება აღიწერება ისეთივე ტალღური განტოლებით როგორც აღიწერება მაგალითად ხილული სინათლე ხო მაგრამ რენტგენული გამოსხივება მთელ რიგ ექსპერიმენტებში იქცევა ისე თითქოს იყოს ნაწილაკთა ერთობლიობა. სხივების სიტყვა ტვილ არ გაჩენილა, როცა აღმოაჩინეს რენტგენული გამოსხივება. თავიდან ამას ეძახდნენ არა X-ray radiation, არამედ ეძახდნენ X-rays, ანუ ესე იგი რენტგენული სხივები. თითქოს ეს იყო რაღაცა ნაწილაკები, რომლებიც რაღაცნაირად დინამიურად ურთიერთქმედებდნენ იმასთან, რასაც ეს რენტგენული სხივები ეცემოდა. ისე რომ ეს დუალიზმი ელექტრომაგნიტური გამოსხივების აღწერაში თანამედროვე ფიზიკაში არის და ეს არის შედეგი იმისა, რომ თვითონ ეს ცითა ეს განსხვავება ნაწილაკს და ველს შორის არ არის, როგორ ვითხრათ, აი ფატალური და ისეთი მკვეთრი, როგორც ის არის, თქვათ, კლასიკურ ფიზიკაში და ელექტრომაგნიტური ველი, როგორც თქვით უკვე არაერთხელ გარკვეულ სიტუაციებში შეიძლება იქცეოდეს როგორც ტალღა და გარკვეულ სიტუაციებში შეიძლება იქცეოდეს როგორც ნაწილაკი, ხო? ამდენად ნუ გაგვიკვირდება, რომ განზოგადებული იმპულსის აი ამ განმარტებიდან თუ ჩვენ ამ წარმოებულს ავიღებთ, ესე იგი რა უნდა გავაკეთოთ? ელი უნდა გავაწარმოოთ ვეთი, ხო? პირველ შესაკრებს რო გავაწარმოებთ ხალხო, მივიღებთ რას? ჩვენთვის კარგად ნაცნობ რელატივისტურ იმპულსს, ხო? MV გამრავლებული გამაზე, აი აქ რა წერია? ეს ხო არაფერია თუ არა? თავისუფალი ნაწილაკის რელატივისტური იმპულსი, რომელიც, როგორც ვიცით, წარმოადგენს კლასიკური იმპულსის ნამრავს ლორენც ფაქტორზე, ანუ MV გამა, ხო? იმიტომ რომ ერთი გაყოფილი აი ამ ფესვზე, ეს არის ლორენც ფაქტორი. მაგრამ ნახეთ, არის ლაგრანჟიანში კიდევ ერთი შესაძლებელი, რომელიც ხადათ იყო V-ზე დამოკიდებული, აი ეს მეორე შესაძლებელი. და როდესაც ის გაწარმოვდა V-თი, რა დაგვიჯდება? დაგვიჯდება ასეთ სიდიდე, ხო? Y გაყოფილი C-ზე გამრავლებული A-ზე. ხედავთ, ესე იგი განზოგადებული იმპულსი, რომელიც აი ესეთი ბერძნული დიდი პითი არის აღნიშნული აქა, ეს ვექტორი, გამოვიდა ტოლი, ჩვეულებრივი იმპულს, ჩვეულებრივი რელატივისტური იმპულს, დამატებული ე გაყოფილი ცეზე და გამრავლებული აზე. ესე იგი, განზოგადებული იმპულსი ველმა თავისი წვლილი შეიტანა, ეს წვლილი. ხო? ძალიან საინტერესო შედეგია და უკვე მიგვანიშნებს იმაზე, რომ რაღაცა ძალიან თვისობრივ სიახლეებს უნდა ველოდეთ, იმიტომ რომ აი აღმოჩნდა რომ როგორც კი ნაწილაკი არის ელექტრომაგნიტურ ველში, ხო, უკვე იმპულსი ამ მისთვის ხდება აი ესეთი განსხვავებული სიდიდე, ხო? ეს ტერმინები ერთმანეთში არ უნდა აგვერიოს და არ უნდა დაგვაბნიოს, იმიტომ რომ ნახეთ, ეხლა მე აქ მიწერია P, ჩვეულებრივი იმპულსია. რას ნიშნავს ჩვეულებრივი? იგულისხმება თავისუფალი ნაწილაკის იმპულსი, ხო? თუმცა რელატივისტური იმპულსი. კლასიკური იმპულსი დაუძახებს სიდიდეს M-ი გამრავლებული V-ზე, ხო? აი როცა მე ვთქვი, რომ რელატივისტური იმპულსი არის მეთქი, კლასიკური იმპულსი გამრავლებული ლორენც ფაქტორზე. ეს ვიგულისხმე, რომ კლასიკურ ნიუტონისეულ ფიზიკაში იმპულსი არის ნაწილაკის მასის და სიჩქარის ნამრავლი. რელატივისტურ ფიზიკაში, ფარდობითობის სპეციალურ თეორიაში, ნაწილაკის როგორც ასეთის რელატივისტური იმპულსი არის MV გამრავლებული გამაზე. მაგრამ განზოგადებული იმპულსი იმავე ნაწილაკისა მოიცავს თავისთავში როგორც ამ P-ს, ასევე აი ამ დამატებით შესაკრებს, რომელიც
გაჩნდა იმის გამო, რომ ნაწილაკი არის ელექტრომაგნიტურ ველში. აი ეს კარგად უნდა გავიაზროთ და ამ ფაქტს უნდა როგორც თქვა, უნდა შევეჩვიოთ, მივიღოთ როგორც მოცემულობა, ის ახალი მოცემულობა, რომელშიც ცხოვრობთ, როგორც კი ვიწყებთ, ასე თქვა, ველის და ნაწილაკის ურთიერთქმედების რელატივისტურ აღწერას, ხო? კი ბატონო, ამის შემდეგ, როდესაც ვიცით რა არის განზოგადებული იმპულსი, ჩვენ შეგვიძლია განმარტოთ ნაწილაკის ჰამილტონის ფუნქცია, გავიხსენოთ რა არის ჰამილტონის ფუნქცია, ეს არის ენერგია, რომელიც ჩაწერილია განზოგადებული იმპულსის ენაზე, ხო? ჩვენ შეგვიძლია ეს ჰამილტონის ფუნქცია ჩავწეროთ აი ასეთნაირად, ასე განიმარტება იგი. V გამრავლებული სკალარულად del dv-ზე, ანუ განზოგადებული იმპულსზე და ამას გამოკლებული l, სადაც l ჩვენი ლაგრანჟიანია. თუ ამ ოპერაციას შევასრულებთ, ეს ძალიან მარტივი სავარჯიშოა. მივიღებთ რას? მივიღებთ აქაც ნახეთ, პირველ შესაკრებს, რომელიც ნაცნობია ჩვენთვის, ეს არის mc კვადრატ გამა, mc კვადრატ გამა, ანუ ის რასაც ვეძახით ნაწილაკის რელატივისტურ ენერგიას, ხო? mc კვადრატ გამა. მაგრამ გაჩნდა დამატებითი შესაკრები, ე გამრავლებული ფიზე, იმიტომ რომ აი როდესაც გამოაკლდა ეს ლაგრანჟის ფუნქცია ხო შეიცავდა მინუს e ფიზ და შესაბამისად დაჟდა აი ეს დამატებითი შესაკრები e ფი, რომელიც როგორც ხედავთ, მონაწილეობს აი ამ გამოსახულებაში. თუ ჩვენ გვინდა ჰამილტონიანი ჩავწეროთ ცალსახად განზოგადებული იმპულსის ენაზე, ანუ ისე რომ მასში არ შედიოდეს თქვათ რაღაცა სხვა სიდიდეები, რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ აი ეს გამოსახულება, ნახეთ. ჩვენ ხო დავადგინეთ თავის დროზე, რომ ნაწილაკისთვის არსებობდა კავშირი ენერგიას, იმპულსს და სიჩქარეს შორის, არა? ჩვენ აქაც შეგვიძლია ნახეთ, განზოგადებული იმპულსს გამოვაკლოთ ე გაყოფილი c-ზე განმავლებული a-ზე, მაშინ მივიღებთ p-ს, mv გამას. აქ კი ჩვენ h შეგვიძლია გამოვაკლოთ e-ფი და მივიღებთ mc კვადრატ გამას და mv გამას და mc კვადრატ გამას შორის კავშირი ჩვენ უკვე დადგენილი გვაქვს. ასე რომ თუ აი ამ манипуляციას ჩავუტარებთ, მაშინ ჩვენ ძალიან იულად შეგვიძლია ასეთნაირად მოვიქცეთ, რომ ჯერ გამა გამოვსახოთ, ნახეთ, აი ეს საინტერესო სავარჯიშოა, ეს აუცილებლად თქვენ თუ დამოკიდებლად გააკეთეთ. ესე იგი, თუ ჩვენ ლორენც ფაქტორს გამოვსახავთ განზოგადებული იმპულსიდან, მივიღებთ აი ესეთ გამოსახულებას. ჩემს გავსი განტოლება გვეწერა, ოღონდ გვეწერა მაშინ, როდესაც აი ამ სიდიდის მაგივრად ქონდა უბრალოდ p კვადრატი, გახსოვთ? და თუ ამას შევიტანთ აი h-ის გამოსახულებაში, მაშინ h-ისთვის, ანუ ჰამილტონიანისთვის მივიღებთ აი ასეთ გამოსახულებას. გამოსახულებას, რომელიც წარმოაჩენს ჰამილტონიანს როგორც განზოგადებული იმპულსის ფუნქციას, ხო? და კავშირი, ასე ვთქვათ, h-ს და p-ს შორის იქნება აი ასეთი. ნახეთ, h - e-ფ გაყოფილი c-ზე, ამის კვადრატი, ტოლი იქნება m კვადრატ c კვადრატს პლუს p - e გაყოფილი c-ზე a ამის კვადრატი. რა საიდან მოდის ეს? მე მგონი უკვე ხვდებით, ხო? ისევ და ისევ აი ამ განმარტებებიდან. როგორც მეკითხარით, ჩვენ რომ განზოგადებულ იმპულსს გამოვაკლოთ ეს შესაკრები, მივიღებთ mv გამას, h-ს რო გამოვაკლოთ e-ფ, მივიღებთ mc კვადრატ გამას და ამ სიდიდეებს შორის კავშირი მოიცემა აი ზუსტად აი ასეთნაირად, ნახეთ. აქ რაც წერია, ეს სხვა არაფერია, თუ არა ასეთი ტოლობა, რომ h - e-ფ ამის კვადრატი ტოლი იქნება m კვადრატ c მეოთხედს პლუს c კვადრატი გამრავლებული აი ამ სიდიდის კვადრატზე, ხო? აი რაც აქ წერია კიდევაც, აი ესეთი სახით, არა? და აქედან რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ უკვე ჰამილტონ-იაკობის განტოლება. ჰამილტონ-იაკობის განტოლება, როგორც გვახსოვს, არის განტოლება, რომელიც ფაქტურად აი 3/10-ის სხვანაირ ჩანაწერს წარმოადგენს, როცა ჰამილტონის ფუნქცია ჩაიწერება როგორც ქმედების დროითი წარმოებული მინუს ნიშნით, ხოლო იმპულსი ჩაიწერება როგორც ქმედების გრადიენტი. ნუ თუ ამას გავაკეთებთ, მაშინ ეს განტოლება ასე ჩაიწერება. ეს ჩვენ პრინციპში ჰამილტონ-იაკობის განტოლება ამ კურსის ფარგლებში არ დაგჭირდება, მაგრამ მაინც სასურველია ვიცოდეთ მაინც რა ზეა ლაპარაკი, როდესაც ეს განტოლება, ეს ტერმინი შეგხვდებათ, ხო? და ნუ რა თქმა უნდა, ნათელია, რომ
არარელატივისტურ ზღვარში, როდესაც V ბევრად ნაკლებია C-ზე, აი ეს გამოსახულება L-ისთვის, რომელიც ჩვენ აქ გვეწერა, ეს გამოსახულება ზუსტად ისევე როგორც ეს გავაკეთეთ თავისუფალი ნაწილაკისთვის, ჩვენ შეგვიძლია ეს ფესვი გავშალოთ წკრივად, შევინარჩუნოთ მხოლოდ V კვადრატ C კვადრატის პროპორციული შესაკრები და მაშინ ნახავთ აქედან 3-5-დან რომ როდესაც v კვადრატი გაყოფილი c კვადრატზე ბევრად ნაკლებია 1-ზე, ამ შემთხვევაში ჰამილტონიანი მიახლოებით შეიძლება დაიწეროს როგორც აი ასეთი გამოსახულება, როგორც v კვადრატი გაყოფილი 2-ზე, ანუ ნაწილაკის კლასიკური კინეტიკური ენერგია დამატებულია ეს ორი შესაკრები, რომელიც ორივე უკავშირდება ელექტრომაგნიტური ველის არსებობას, ხო? ამ მიახლოებაში იმპულსი არის ჩვეულებრივი კლასიკური იმპულსი და ტოლია მასის და სიჩქარის ნამრავლისა და განზოგადებულ იმპულსსა ეს უკავშირდება. ხოლო ჰამილტონის ფუნქცია კი ბუნებრივია, რომ აი ზოგადი განტოლებიდან გამომდინარე შეიძლება ჩაიწეროს აი ასეთნაირად, როგორც 1^2m² გამრავლებული ამის კვადრატზე პლუს ifi. აი ეს არის მოკლედ საფუძველი ნაწილაკის და ელექტრომაგნიტური ველის ურთიერთქმედების რელატივისტური თეორიისა. ეხლა ჩვენ წინგველის ძალიან საინტერესო რამ, აი ამ მიღებული თანაფარდობების გამოყენებით ჩვენ გამოვიყვანთ ალბათ რელატივისტური ელექტროდინამიკის ყველაზე ცნობილ განტოლებას, ნაწილაკის ელექტრომაგნიტურ ველში მოძრაობის რელატივისტურ განტოლებას, ანუ ამ განტოლებას, რომელსაც ხანდახან ეძახიან ლორენცის განტოლებას, იმიტომ რომ მარჯვენა მხარეს გვექნება სიდიდე, რომელიც აღწერს იმ ძალას, თუ რა ძალით იმოქმედებს ელექტრომაგნიტური ველი ნაწილაკზე და პირველად ეს გამოსახულება ისე როგორც ჩვენ მივიღებთ ჩაწერა ლორენცმა და ამიტომ ამ ძალას ხშირად ეძახიან ლორენცის ძალას. ხო, მაგრამ ეს მოდი შესვენების მერე გავაკეთოთ, ახლა 5-წუთიანი პაუზა გქონდეს და შესვენების შემდეგ გავაგრძელოთ ჩვენი მსჯელობა. ხო, აი მოდი ახლა ნახოთ, როგორ გამოიყენება ეს მოძრაობის განტოლება და რას წარმოადგენს ეს ლორენცის ძალა, რომელიც შესახებაც წინა საათის ბოლოს გითხარით. ესე იგი, მოძრაობის განტოლება უნდა მივიღოთ სტანდარტული გზით, ანუ ლაგრანჟის განტოლებიდან. ლაგრანჟიანის ცხადი სახე უკვე ვიცით, ასე გამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ ვიპოვოთ ლაგრანჟიანის სივრცული გრადიენტი, ეს სიდიდე DL/dr-ი იმ შემთხვევაში, როცა V უდრის კონსტანტს და ვიპოვოთ ასევე ეს უკვე ნაპოვნი გვაქვს რეალურად DL/dv, ანუ განზოგადებული იმპულსი. შემდეგ გავაწარმოოთ იგი დროით, გავუტოლოთ ერთმანეთს ეს სიდიდეები და აქედან ბუნებრივად მივიღებთ მოძრაობის განტოლებას ნაწილაკისთვის ელექტრომაგნიტურ ველში. ეს არის არსებითად ის, რაც ლორენცმა და აინშტაინმა გააკეთეს, როდესაც ეს განტოლება გამოიყვანეს. ესე იგი, განზოგადებული იმპულსი უკვე ვიცით, DL/dv რა არის, ჩვენთვის ცნობილია, რაც შეეხება ამ სიდიდეს, თუ ავიღებთ ლაგრანჟიანის ცხად გამოსახულებას და გავაწარმოებთ მას R-ით იმ პირობით, რომ V მუდმივია, ბუნებრივია, რომ მივიღებთ აი ასეთ გამოსახულებას, რომელიც აქ არის დაწერილი. შეგვიძლია ეს ნახოთ, რატომ გამოდის ასე. სად არის ლაგრანჟიანის ცხადი სახე? აი აქ არის, ხო? გასაგებია, რომ მასში შევა აი ამ ესე იგი ელექტრული ველის სკალარული პოტენციალის გრადიენტი და გვექნება შესაკრები, რომელიც ასევე იქნება დაკავშირებული ას გრადიენტთან. ოღონდ ნახეთ, ა შედის სკალარულ ნამრავლში, ხო? ამდენად ჩვენ დაგჭირდება აი ესეთი გამოსახულების გამოთვლა, გრადიენტი ას და ვეს სკალარული ნამრავლისა. თუ გახსოვთ, ტენზორულ აღრიცხვაში არსებობს ერთი ძალიან ცნობილი ფორმულა. გვაქვს ორი ვექტორული ველი ა და ბ, მათი სკალარული ნამრავლი გჭირდება ამ სკალარული ნამრავლის გრადიენტის გამოთვლა. თუ გახსოვთ, ეს ერთ-ერთი ყველაზე რთული ფორმულაა იქა ტენზორულ ანალიზში და ამ გამოსახულებაში შედის 4 შესაკრები, ის შეიცავს ასეთ შესაკრებებს: ა გამრავლებული ნაბლა ვეზე პლუს ვ გამრავლებული ნაბლა აზე პლუს ა გამრავლებული როტორ ვეზე და პლუს ვ გამრავლებული როტორ აზე. აი ეს არის, ეს იქნება ის 4 შესაკრები, რომელსაც აი ეს გრადიენტი მოიტანს, ხო? ეხლა იმის გათვალისწინებით, რომ აა
აი ეს ფორმულა აგერ წერია, მოკლედ, აი რაც ახლა ზეპირად ვილაპარაკე, აღარ მახსოვდა რომ აქ იყო თურმე აგერ წერია, როგორც ხედავთ, ეს ზოგადი ფორმულა. თუ ამ ფორმულას მიუყენებთ აი ამ გამოსახულებას, რა, ავიღებთ ამ გრადიენტს და გავითვალისწინებთ იმას, რომ v ითვლება მუდმივად, ამიტომ v-ს წარმოებულები უნდა გადავაგდოთ, შესაბამისად არ გვექნება ამ ოთხი შესაკრებიდან 2, ერთი რომელიც შეიცავს როტორ v-ს, იმიტომ რომ როტორ v იქნება ნულის ტოლი და მეორე რომელშიც გვექნება a ნაბლა v, იმიტომ რომ ნაბლა ნიშნავს გაწარმოებას, ხო? შესაბამისად დაგვრჩება 2-2 შესაკრები, ერთი შეიცავს აი ამ სიდიდეს v ნაბლა a, ხოლო მეორე შეიცავს ასეთ გამოსახულებას v გამრავლებული ვექტორულად როტორ აზე. Ну, გვაქვს რა თქმა უნდა ეს gradient phi წევრიც, ხო? ამდენად ლაგრანჟიანის gradient-ი აი ასეთ ასეთნაირად გამოიყურება და შესაბამისად მოძრაობის განტოლებისთვის იმის გათვალისწინებით, რომ მარცხენა მხარეს გვიზის DDT განზოგადებული იმპულსისა, ანუ DDT P+E გაყოფილი C-ზე A-ზე, აი ამ CDD-სა, მარჯვენა მხარეს დაგვიჯდება ეს სამი შესაკრები, არა? ეხა თუ ჩვენ დავაკვირდებით აგებულებას აი ამ მარცხენა მხარისა, აქ გვექნება DP/DT-ზე, რომელიც იქნება სიდიდე, რომელიც უნდა დავტოვოთ, როგორც არის, მაგრამ აი ეს მეორე შესაკრები ნახეთ, რომელიც შეიცავს თავის თავში ამ A ვექტორული ველის სრულ წარმოებულს, ეს ხო სრული წარმოებულია. გავიხსენოთ, რომ სრული და ლოკალური წარმოებული, ესეც ტენზორული აღრიცხვის იმ ნაწილის ფორმულა, რომელიც ჩვენ თავის დროზე როცა ვექტორულ ველებს სწავლობდით, მაშინ გამოიხვანეთ, რომ სრული და ლოკალური წარმოებული ერთმანეთს უკავშირდებიან აი ასეთი ფორმულით. თუ ამას მიუყენებთ აი ამ CDD-ის ას წარმოებულს, ანუ DADT-ს გავშლით აი ასე, ხო? მაშინ დავინახავთ, რომ განტოლების მარცხენა მხარეში გაჩნდება ასეთი შესაკრები, ისეთი როგორიც გვაქვს მარჯვენაში, ანუ ეს შესაკრები შეიკვეცება აი აქედან, აი ამ შესაკრებიდან მოსულ წევრთან და რეალურად ჩვენი განტოლება მიიღებს აი ასეთ სახეს, ნახეთ, DP/DT უდრის ეს შესაკრები ეგაყოფილი C-ზე DADT ლოკალური წარმოებული ასი გადმოტანილია მარჯვენა მხარეს და შესაბამისად მარჯვენა მხარეს გვექნება სამი შესაკრები, ეს გაქრა, იმიტომ რომ ამასთან შეიკვეცა და ეს ორი შესაკრები დარჩა როგორც იყო, ხო? აი ეს მეორე და მესამე, უბრალოდ სხვა თანმიმდევრობით წერია ისინი. შესაბამისად, აი ეს არის, მოდი ასე ვთქვათ, მოძრაობის განტოლება, ნაწილაკის მოძრაობის განტოლება ელექტრომაგნიტურ ველში. ოღონდ იგი ჩაწერილი არის სკალარული და ვექტორული პოტენციალების ენაზე. თუ ახლა ჩვენ გავიხსენებთ იმას, თუ ელექტრომაგნეტიზმში როგორ განიმარტება, როგორ შემოდის ელექტრული ველის ინტენსივობის და მაგნიტური ველის ინტენსივობის ვექტორები, ეს განმარტებებია ჯერჯერობით, მეტი არაფერი. მოდი ავდგეთ და აი ამ სიდიდეს -1 გაყოფილი C-ზე DADT - gradient phi დავარქვათ ელექტრული ველის ინტენსივობა, ესეთი ვექტორი შემოვიყვანოთ, ხო? ხოლო როტორ A აღნიშნოთ ხაშით და ამას დავარქვათ მაგნიტური ველის ინტენსივობა. რატო დავარქვით ეს სახელები, რატო აღნიშნეთ ერთი და ხაშით? ეს გასაგები გახდება მაშინ, როდესაც ელექტრომაგნიტური ველის განტოლებებს გამოვიყვანთ და როდესაც ცხადი გახდება, რომ ეს არის ზუსტად ის ვექტორები, რომლებიც ფიგურირებენ ელექტრომაგნიტური ველის თავარ განტოლებებში, მაქსველის განტოლებებში, ხო? ეს რა თქმა უნდა იცოდნენ აინშტაინმაც, ლორენცმაც, ამიტომ მათ შემთხვევით არ აღნიშნიათ ასე, ხო, ეს ვექტორები მათ სრულად გააზრებულად ამ თავისი გამოყვანის პროცესში ცალსახად დაინახეს, რომ განტოლებებში გაჩნდა აი ესეთი შესაკრებები და აბსოლუტურად სწორად, ესე იგი, მოახდინეს მათი ინტერპრეტირება, როგორც ელექტრული და მაგნიტური ველის დაძაბულობების, ხანდახან ქართულად ასე ვამბობთ, შეგვიძლია ვთქვათ, ინტენსივობების ვექტორული ველებისა. მოკლედ, თუ ამ ვექტორულ ველებს შემოვიყვანთ, მაშინ ეს ორი შესაკრები გაერთიანდება, იმიტომ რომ ნახეთ, ორივე შესაკრები შეიცავს ელექტრული მუხტის ნამრავლს რაღაცაზე და ეს ორი რაღაცა გაერთიანდა საერთო ელექტრულ ველში, ანუ პირველი და მეორე შესაკრები ერთად გვაძლევს პლუს ნიშნით თან ე გამრავლებული პატარა ე გამრავლებული დიდი ეზე, ხო? ანუ ნაწილაკის ელექტრული მუხტი გამრავლებული ელექტრული ველის ინტენსივობაზე, ხოლო მეორე შესაკრები კი წარმოადგენს ასეთ რაღაცას ე გაყოფილი C-ზე V
გამრავლებული ვექტორულად h-ზე, იმიტომ რომ როტორ a აღნიშნეთ h-ით. ამდენად განტოლება მიიღებს აი ამ სახეს, ეს ალბათ ელექტრომაგნიტური ველის თეორიის ყველაზე ცნობილი და ყველაზე ფართოდ გამოყენებადი განტოლებაა, განტოლება რომელიც აი ცალსახად გვაჩვენებს რას. როგორი იქნება იმ ნაწილაკის მოძრაობა, რომელიც მდებარეობს რაღაც ელექტრულ და მაგნიტურ ველებში, ხო? ესე იგი e აღწერს ელექტრულ ველს, როგორც დავინახავთ, იგი ფიგურირებს მაქსველის განტოლებებში. ჩვენ პრინციპში ეს უკვე დავინახეთ კიდევაც, როცა ტენზორულ აღრიცხვაში შემოვიყვანეთ f კ ტენზორი, ფსევდოევკლიდურად რო აღწერდით მინკოვსკის გეომეტრიას, აი ტენზორული აღრიცხვის სწავლისას და შემდეგ იქიდან მივიღეთ, რომ ეს ის სიდიდეებია e და h-ი, რომლებიც ფიგურირებენ სწორედ მაქსველის განტოლებებში, როგორც ელექტრული და მაგნიტური ველი, ხო? ამდენად აი განტოლებას, ნაწილაკის მოძრაობის განტოლებას აქვს ასეთი სახე, ძალიან საინტერესო სახეა. ის ცალსახად გვიჩვენებს, რომ ელექტრული ველი ბუნებრივად მოახდენს გარკვეულ გავლენას ნაწილაკის იმპულსის ცვლილებაზე, ანუ ელექტრული ველს აქვს დინამიური ეფექტი, ის გარკვეული ძალით იმოქმედებს ელექტრულ მუხტზე, ხო? და მაგნიტური ველსაც ექნება თავისი განსხვავებული გავლენა ნაწილაკის იმპულსის ცვლილებაზე, კერძოდ, აი უკვე თვალში გვხვდება ორი რამ, ხო? მსგავსებაც და განსხვავებაც. მსგავსება პირველ და მეორე შესაკრებში ორის არის ის, რომ ორივე ეს ძალა არის პროპორციული ნაწილაკის ელექტრული მუხტის, აქაც ეზის, აქაც ე. მაგრამ ჩანს ცალსახად ასევე მნიშვნელოვანი თვისობრივი განსხვავებაც, ხო? ელექტრული ველის მოქმედება მუხტზე არის უფრო მარტივი, უფრო პირდაპირი, თითქოს ესე იგი წააგავს ამით იგი ძალიან გრავიტაციული ველის გავლენას ნაწილაკზე, მასიურ ნაწილაკზე, ამიტომ ელექტროსტატიკური ველი ხშირად თეორი ამოცანებში წააგავს ძალიან მისი დინამიური გავლენა ნაწილაკზე, გრავიტაციული ველის გავლენას და ეს არ არის შემთხვევითი, ხო? სკოლის ფიზიკიდან გვახსოვს, რომ კულონის კანონი, რომელიც ელექტრული მუხტების ურთიერთქმედებას აღწერს, ძალიან გავს ვიზუალურად და შინაარსობრივადაც, პრინციპში მათემატიკური შინაარსის თვალსაზრისით, ძალიან გავს სოფლიო მიზდულობის კანონს, ხო? რო შევცვალოთ ნაწილაკების მასები მუხტებით, რა და გრავიტაციული ურთიერთქმედების მუდმივა რო შევცვალოთ ელექტროსტატიკური ურთიერთქმედების მუდმივით, კათი კულონის კანონი გადავამ სოფლიო მიზდულობის კანონში და პირიქით, ხო? რაც შეეხება მაგნიტურ ველს, მაგნიტური ველის გავლენა ნაწილაკის მოძრაობაზე ბევრად უფრო ისეთია, უფრო რაღაც აზრით შეიძლება ითქვას უფრო საინტერესოა და ეს საინტერესობა გამომდინარეობს იქიდან, რომ აი აქ შედის სწორედ ნაწილაკის სიჩქარის და მაგნიტური ველის ვექტორული ნამრავლი. ჩვენ როდესაც გავაანალიზებთ ცალკეულ კერძო შემთხვევებს ნაწილაკის მოძრაობის ელექტრომაგნიტურ ველში, დავინახავთ, რომ ამის გამო სწორედ ნაწილაკი ელექტრულ ველში და მაგნიტურ ველში ძალიან განსხვავებულად მოძრაობენ. აი ნაწილაკის მოძრაობა მაგალითად მუდმივ ელექტრულ ველში აღიწერება რაღაც ერთი მათემატიკური თანაფარდობით, რომელსაც გამოვიყვანთ, ხოლო როცა ნაწილაკი მოძრაობს მაგალითად მუდმივ მაგნიტურ ველში, ელექტრული ველი 0-ია, მაგრამ გვაქვს რაღაც მუდმივი მაგნიტური ველი, ამ შემთხვევაში ნაწილაკის მოძრაობა ძალიან განსხვავებულია. განსხვავებულია ტრაექტორიაც, განსხვავებულია მოძრაობის ზოგადი თავისებურებებიც და ყველაფერი, მოკლედ. ეს ძალიან საინტერესოა. ეს ნიშნავს იმას, რომ ელექტრული და მაგნიტური ველი, მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან ერთმანეთთან მჭიდროდ დაკავშირებული ცნებები და როგორც რელატივისტურ ელექტროდინამიკაში ჩანს, უკვე დანახული გვაქვს და კიდევ ერთხელ დავინახავთ, e და h-ი წარმოადგენენ რაღაც ერთი ფიზიკური სიდიდის ელექტრომაგნიტური ველის ტენზორის, მეორე რანგის ანტისიმეტრიული ტენზორის ცალკეულ ნაწილებს და არის გარკვეული სიმეტრია იმაშიც, თუ როგორ შედიან ელექტრული და მაგნიტური ველი მაქსველის განტოლებებში, მაგრამ განსხვავება ძალიან დიდია. და ერთ-ერთი მთავარი განსხვავება, რომელიც ალბათ უკვე შეგვიმჩნევია და ალბათ ამაზე გვიფიქრია კიდევაც ყველას, არის ის, რომ ბუნებაში არსებობს ელექტრული მუხტი, მაგრამ არ არსებობს მაგნიტური მუხტი, ხო? შესაბამისად ეს განსხვავება, ვთქვათ, ვლინდება მაგალითად იმაში, რომ მაგნიტური ველის დივერგენცია იგივურად ტოლია 0-ისა, იმიტომ რომ მაგნიტური ველი არის ეგრეთ წოდებული უწყაროებო ველი, არა? ველი, რომელიც სოლენოიდურია, რომლის
ძალწირები ყოველთვის ჩაკეტილია, არა? ხოლო ელექტრული ველი კი განსხვავებული, ელექტრული ველის დივერგენცია 0-ისგან განსხვავებულია, პროპორციულია მუხტის სიმკვრივისა. შესაბამისად ელექტრული ველი ზოგად შემთხვევაში სოლენოიდური აღარ არის, არა? Da elektrული ველის ძალწირები ამიტომ შეიძლება იყოს როგორც შეიძლება იყოს ღია, ხო, იმ შემთხვევაში, როდესაც ელექტროველს ქმნის მაგალითად უძრავი მუხტები, როგორც ეს არის მაგნიტოსტატიკაში, ხო? ჯერ ვაუროთ ელექტრული დიპოლი, ორი მუხტი, რომლებსაც აქვთ სიდიდით ერთნაირი, მაგრამ ნიშნით განსხვავებული მუხტები და დაავაგოთ ძალწირთა სისტემა, ეს სურათები ალბათ ზოგადი ფიზიკის კურსებში არაერთხელ გინახიათ. იქ ჩანს ძალსახად, რომ ძალწირები იწება მუხტებზე და თავდება მუხტებზე, ხო? ანუ აგებულებას ელექტრული ველის გეომეტრიული კონფიგურაცია ძალიან განსხვავებულია მაგნიტური ველისგან, ხო? ამ ყველაფერს ელექტრომაგნეტიზმში ძალიან დეტალურად განიხილავენ. ჩვენ სამწუხაროდ ამას ასე დეტალურად არ განიხილავთ, იმიტომ რომ კიდევ ვიორებ, ჩვენი კურსი არის რელატივისტური ფიზიკის და არა ელექტრომაგნიტური ველის თეორიის, ამიტომ ჩვენ ელექტრომაგნიტური ველის თეორიის იმ საკითხებს ავიღებთ, მხოლოდ რომელიც რელატივისტურ კონტექსტში გვაინტერესებს, ხო? და მთელ რიგ მნიშვნელოვან საკითხებს გამოვტოვებთ. ამას გავაკეთებთ იმიტომ, რომ ერთი სემესტრის ფარგლებში გვინდა ჩავატიოთ ასევე გრავიტაციული ველის თეორიაც, ხო? მარტო ფარდობით ის სპეციალურ თეორიას არ გვინდა დავჭერდეთ და გვინდა რომ ზოგად თეორიასაც ასე თქვათ გაუშინაურდეთ, ხო, ესე რომ ვთქვათ. ხო, მოკლედ კანტოლება ასეთია. აი ამ ძალას, რომელიც მარჯვენა მხარეს ზის, ეძახიან ლორენცის ძალას, ესე იგი ლორენცის ძალა. აი ესე გამოიყურება. ეს არის ელექტრომაგნიტური ბუნების ძალა, რომელიც მუხტზე მოქმედებს ელექტრომაგნიტურ ველში. ხო? ჩვენ სხვათშორის შეგვიძლია ამ განტოლებიდან ერთი ძალიან საინტერესო დასკვნა გავაკეთოთ. შეგვიძლია გავარკვიოთ, როგორ იცვლება დროში რელატივისტური ნაწილაკის კინეტიკური ენერგია, მაშინ როდესაც იგი მოძრაობს ელექტრომაგნიტურ ველში. ეს ძალიან საინტერესო სავარჯიშოა, რომელიც ასევე ღირს რომ დამოუკიდებლად გააკეთოთ. Თუ ჩვენ შემოვიყვანთ კინეტიკურ ენერგიას, რელატივისტურ კინეტიკურ ენერგიას, როგორც m gamma v-ს და გავიღებთ მის წარმოებულს, შეგვიძლია ვაჩვენოთ, რომ m gamma v-ს წარმოებული იქნება აი ასეთი სიდიდე m gamma კუბი გამრავლებული v-ს და dv/dt-ს სკალარულ ნამრავლზე და ეს სიდიდე შეიძლება ჩაიწეროს როგორც v გამრავლებული dp/dt-ზე. აი ეს ძალიან არატრივიალური ფორმულაა, გეგონოთ რომ რაც აქ წერია ეს მარტივია, ამას ჭირდება გამოყვანა. ეს როგორც სავარჯიში, როგორც ამოცანა იქნება იმ სავარჯიშოების კრებულში, რომელსაც მე გამოგიგზავნით და თხოთ ყურადღებით გაარჩიოთ და გააკეთოთ, ნახოთ რომ მართლაც ასეა, რომ კინეტიკური ენერგიის წარმოებული შეიძლება დაიწეროს ან ასე, ან ასე. ხო? და სხვა შორის ეს არნიშნავს იმას, რომ თითქერთი შეხედვით შეიძლება მოგვეჩვენოს, რომ ეს ფორმულა გვეუბნება, რომ dp/dt უდრის m gamma cube v-ს. ასე არ არის, აქ საქმე ცოტა უფრო რთულად არის. ეს სკალარული ნამრავლი ნამდვილად უდრის ამ სკალარულ ნამრავლს ამ თანამამრავლი თურთ, მაგრამ სკალარული ნამრავლების ტოლობა ჯერ არნიშნავს იმას, რომ ვექტორებია ტოლი, ხო? ამიტომ აი აქ გარკვეული სიფრთხილე გვმართებს ამ განტოლების ინტერპრეტაციისას. გარკვეულ შემთხვევებში ეს ასეა, მაგრამ სხვა შემთხვევებში არა. მოკლედ, ეს ტოლობა სრულდება ყოველთვის, უნდა ეს თქვენ გამოიყვანოთ და როდესაც ამას ასე დონემდე მიიყვანთ, ანუ აჩვენებთ, რომ კინეტიკური ენერგიის წარმოებული ტოლია სიჩქარის და იმპულსის წარმოებული სკალარული ნამრავლისა, ვინაიდან dp/dt უკვე ნაპოვნი გვაქვს, იგი აი ასე მოიცემა. საკმარისია ეს შევიტანოთ 3.23 შევიტანოთ 3.25-ში, აი აქა, არა? მოხდება ძალიან საინტერესო რამ, ნახეთ, ზეპირად შეგვიძლია ეს ბოლო ნაწილი გავარჩიოთ. აქ დაждდება v გამრავლებული მუხტის და ელექტრული ველის ნამრავლზე, ანუ აი ესეთი შესაკრები, მაგრამ დაждდება კიდევ თითქოს მეორე შესაკრებიც, ხო, ასეთი v გამრავლებული სკალარულად აი ამაზე, ანუ თუ ამ თანამამრავლს წინ გამოვიტანთ ეგაყოფილი c-ზე გამრავლებული v-ს სკალარულ ნამრავლზე, v-ს და h-ის ვექტორულ ნამრავლზე. ეს არის რა? ეს არის სამი ვექტორის შერეული ნამრავლი. ჩვენთვის მათემატიკიდან, კერძოდ ვექტორული ალგებრიდან კარგად ცნობილი ცნება და ჩვენ გვახსოვს, რომ ვექტორების შერეული ნამრავლი იურა ტოლია 0-ისა მაშინ, როცა
სხეულ ნამრავში, რომელიმე ორი ვექტორი ერთმანეთის ტოლია, ხო? ეს ზუსტად ეს შემთხვევაა, იმიტომ რომ v მრავლდება სკალარულად v-ს და h-ის ვექტორულ ნამრავლზე, ამიტომ ეს სიდიდე იქნება იგივურად 0 და სწორედ ამიტომ ეს მეორე შესაძლებელი განოლდება და ჩვენ დავინახავთ, რომ ძალიან საინტერესო რამეს და ძალიან ზოგად რამეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მაგნიტური ველი გავლენას ახდენს ნაწილაკის იმპულსზე, აი კიდევ ერთი ესეთი პატარა პარადოქსი რელატივისტური დინამიკის მდგომარეობს იმაში, რომ რელატივისტური იმპულსის ცვლილებაში ცვლილი შეაქვს მხოლოდ ელექტრულ ველს და არ შეაქვს ცვლილი მაგნიტურ ველს, იმიტომ რომ მაგნიტური ველით გამოწვეული შესაძლებელი არსებობდა ძალის გამოსახულებაში, მაგრამ იყო ისეთი, რომ იგი არ ასრულებდა მუშაობას. ანუ მან მუშაობა არ შეასრულა, შესაბამისად კინეტიკური ენერგიის ცვლილებაში ცვლილი არ შეიტანა. ეს ძალიან საინტერესო ესეთი დასკვნა. და ესეთი დასკვნა, რომელიც, ну, მოდი ასე ვთქვათ, საკმარისად სასარგებლოა და საინტერესოა. ხო, ახლა კიდევ ერთი ძალიან საინტერესო საკითხი, რომელიც ასევე ცოტა სცილდება ჩვენი ძირითადი კურსის მიმართულებას, მაგრამ უნდა ვახსენოთ აუცილებლად, თქვათ, ეს არის ეგრეთ წოდებული ალიბრული ინვარიანტობა. ნახეთ, რა შეასაქმე, ვინაიდან მოძრაობის განტოლებაში შედის ელექტრული და მაგნიტური ველები, ამიტომ ცხადია, რომ ელექტრომაგნიტური ველის დინამიკურ გამოვლინებას განსაზღვრავს არა ოთხ პოტენციალი, როგორც ასეთი, არამედ სწორედ აი ეს ველები. ხო, ისინი რა თქმა უნდა რაღაცნაირად უკავშირდებიან ოთხ პოტენციალის წარმოებულებს, ხო, მაგრამ უშუალოდ ოთხ პოტენციალის კომპონენტებზე დამოკიდებული მოძრაობის განტოლება არ გამოვიდა და ისეთი აგებულება აი ელექტრული და მაგნიტური ველების განმარტებებისა, ნახეთ, რომ ძალიან იოლად შეიძლება ჩვენება, რომ თუ პოტენციალის ოთხ ვექტორს ალფას დავუმატებთ რაღაცა სკალარული სიდიდის ოთხ გრადიენტს, აი ასეთ დამატებით შესაძლებს შევიტანთ h-ში, ანუ თუ h' ალფას განმარტავთ როგორც ალფას დამატებული df dx ალფა, სადაც φ რაღაცა სკალარული ფუნქცია, მაშინ ქმედების ინტეგრალ ქვეშ აი ეს შესაძლებელი გააჩენდა აი ასეთ შესაძლებელს, ხო, იმიტომ რომ გახსოვთ ქმედების ინტეგრალში a შედის სკალარულ ნამრავლში ამ ვექტორისა რადიუს ვექტორის 4 რადიუს ვექტორის დიფერენციალთან, რა? dx ალფასთან. შესაბამისად ეს შესაძლებელი შეიტანდა აი ასეთ წვლილს, ხო? წვლილს, რომელიც იქნებოდა ტოლი აი რაღაც ასეთი ფუნქციის სრული დიფერენციალისა, ხო? იმიტომ რომ ეს ჯამი სხვა არაფერია თუ არა აი ამ ფუნქციის სრული დიფერენციალი, ხო? და ვინაიდან ინტეგრალ ქვეშ გვიზის სრული დიფერენციალი, ჩვენ უკვე ვიცით ეს აი თეორიული მექანიკიდან, რომ თუ ქმედების ინტეგრალში შედის რაღაცა ფუნქციის სრული დიფერენციალი, ოდესაც ჩვენ ამ ქმედების ვარიაციას მოვახდენთ, არა, და გავუტოლებთ ამ ვარიაციას ნულს, ეს მოძრაობის განტოლებაში წვლილს არ შეიტანს, იმიტომ რომ დაждდება ჩასმა ამ სიდიდისთვის, აი საწყის და საბოლოო წერტილებში h-ში და b-ში, სადაც ფიქსირებულია ჩვენი ისინი, რა ქვია, ვარიაციები და ამიტომ ეს გამოიწვევს იმას, რომ ეს გავლენას არ მოახდენს მოძრაობის განტოლებაზე. ეს რას ნიშნავს? ნახეთ, თუ ჩვენ ახლა აი ამ გამოსახულებას დავაკვირდებით 3.27 და მივაქცევთ ყურადღებას იმას, რას ნიშნავს ეს სკალარული პოტენციალისთვის და რას ნიშნავს ვექტორული პოტენციალისთვის, დავინახავთ, რომ ეს 3.27 დაიშლება ორ ასეთ განტოლებას. ესე იგი, φ' უდრის φ-1c-ზე dFdt, აი ესეთი გამოსახულება, ეს არის ამ განტოლების დროითი მდგენელი და ამ განტოლების სივრცული მდგენელი ნიშნავს ასეთ რამეს, რომ აქ h' უნდა ეწეროს, აი აქ штриხი აკლია 3.29-ში, აი აქა, ხო? h' უდრის ას დამატებული გრადიენტ φ, რა? ამდენად ეს დაიშლება ორ ასეთ შესაძლებლად, ხო? ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ვექტორული და სკალარული პოტენციალების ასეთი გარდაქმნა უცვლელს დატოვებდა ელექტრულ და მაგნიტურ ველებს. და ეს ნიშნავს იმას, რომ ელექტრომაგნიტური ველები ინვარიანტული იქნებიან პოტენციალების ასეთი გარდაქმნების მიმართ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დასკვნა, იმიტომ რომ პოტენციალი საერთოდ ჩვენ კლასიკური ფიზიკიდანაც გვახსოვს, რომ არასდროს არ არის ცალსახად განმარტებული, არა? აი მაგალითად
ისეთ მარტივ შემთხვევაშიც კი, როდესაც გრავიტაციული ველის პოტენციალზე საუბრობთ, ერთგვაროვან გრავიტაციულ ველში. Ჩვენ ყოველთვის შეჩვეული ვართ იმას, რომ პოტენციალი გარკვეული მუდმივის სიზუსტით არის იქ განმარტებული, ხო? Potentials radomidan avitulit, romel dones chavtulit mulovan donet, es chvenzea damokidebuli, kho? A elektromagneturi vels tulme svanairi invariantoba ak, romelits kide upro aratrivialuri, es ari eger tsodebuli qalibruli invariantoba da es qalibruli invariantoba mdgomareobs soret ai am invariantobashi, fisi da asi. Es zalen saintereso ratom, nakhet ramdenime tvalsazrit, ai modi mivaktsiot khuradgeba ert eset saintereso fakts. ვინაიდან პოტენციალის შერჩევის ეს თავისუფლება გვაქვს, ამიტომ რა გამოდის, ნახეთ, გამოდის რომ დროში ცვალებადი ველის შემთხვევაში, ანუ თუ გვაქვს ისეთი ველი, რომელიც დროში იცვლება, ჩვენ შეგვიძლია ისე შევარჩიოთ f ფუნქცია, ნახეთ, რომ გავანოლოთ ფიშტრიხი, აი შემოვიყვანოთ რაღაც ისეთი f-ი, რომ მისი წარმოებული გაყოფილი 1 c-ზე იყოს ტოლი ზუსტად f-ი და შესაბამისად მივიღოთ ველი, რომელშიც ფიშტრიხი იქნებოდა 0-ის ტონა. ანუ შეგვიძლია მოვიცილოთ საერთოდ თავიდან სკალარული პოტენციალი. ეს შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ დროში ცვალებადი ველისთვის. ნახეთ, ეს ძალიან არატრივიალურია, იმიტომ რომ ეს ორივე უნდა სრულდებოდეს. მე რო ეს манипуляция გავაკეთო და ფიშტრიხი გავანოლო, სამაგიეროდ f-ი ხო შედის მეორე გამოსახულებაში და f-ი დროის ფუნქციაა, ხო? ეს რო არ კონდეს დროითი წარმოებული, ეს 0-ის ტოლი ვერ გახდებოდა. ხო და გამოდის, რომ ფიშტრიხის განოლება მოხდება იმის ხარჯზე, რომ აშტრიხში გაჩდება დამატებითი შესაკრები, რომელიც იქნება დამოკიდებული დროზე. ამიტომ თუ ჩვენი საწყისი ველი იყო სტაციონარული, ანუ თუ ველი არ იყო დამოკიდებული დროზე, ცხადად. ამ შემთხვევაში ამის გაკეთებას აზრი არ ექნებოდა, იმიტომ რომ ჩვენ ხელოვნურად დავაჩერდით დროში ცვალებად სკალარულ პოტენციალს ამ ველისთვის და ამიტომ ამის გაკეთება არ იქნებოდა სწორი, ხო? შესაბამისად გამოდის რა? გამოდის რომ აი ეს манипуляция, რომელზეც ახლა მე ლაპარაკობდი, ანუ სკალარული პოტენციალის 0-ისთვის გატოლება, ეს პრინციპი, ეს გარდაქმნა ეფექტური იქნებოდა მხოლოდ მაშინ, როდესაც ველი იქნებოდა დროზე დამოკიდებული. ამდენად აი ეს მასალა, რაც ახლა ჩვენ დღეს გავარჩიეთ, ხალხო, ეს არის როგორც ხედავთ, ლანდაუს და ლიფშიცის ველის კლასიკური თეორიიდან, აი მესამე თავიდან, აი ეს პარაგრაფები 15, 18. კარგი იქნება თუ ამას თქვენ დეტალურად გაარჩევთ. და გარდა ამისა, ვინაიდან ახლა ჩვენ გვექნება ფაქტურად ორკვირიანი წყვეტა, ესე გამოდის, იმიტომ რომ ესე იგი შემდეგ პარასკევს ჩვენ ლექცია არ გვექნება, შემდეგ 4 შაბათს უკაცრავად არ გვექნება ლექცია და შემდეგ იმის შემდეგ 4 შაბათსაც არ გვექნება, იმიტომ რომ 5 და 12 შედის აი ამ არდადეგების შუალეჩი, ამიტომ ფაქტურად ასეთ დიდი პაუზა რა კი გვაქვს, ჩვენ ისეთ კარგ მომენტში მოვედით, რომ მე თქვენ ამასთან დაკავშირებით მოგცემთ საკმარისად ისეთ წონად დავალებას. აი არის ამის შემდეგ მასალა, რომელიც უკავშირდება ელექტრომაგნიტურ ველში ნაწილაკის მოძრაობას და განხილულია ცალ-ცალკე ასეთი ამოცანები. ნახეთ, ამოცანა პირველი, როგორ მოძრაობს ნაწილაკი ერთგვაროვან მუდმივ ელექტრულ ველში, ანუ რა ხდება მაშინ, როდესაც მაგნიტური ველი 0-ია, მაგრამ ნაწილაკი რელატივისტურია და მოძრაობს ერთგვაროვან ელექტრულ ველში. ეს ერთ-ერთი ყველაზე მარტივი ამოცანაა, თუმცა რელატივისტური ამოცანაა მაინც, იმიტომ რომ იმპულსის და ენერგიაც არის რელატივისტური და თქვენ ნახავთ, რომ ეს ძალიან ისეთ საინტერესო ამოხსნები აქვს, ანალიზური ამოხსნები არსებობს ამ შემთხვევაში, თუმცა ეს ამოხსნები საკმაოდ მნიშვნელოვნად განსხვავდება იმისგან, რაც ჩვენ გვაქვს კლასიკურ ფიზიკაში. ეს ამოცანა სხვადასხვაგვარ რაღაცით წააგავს აი კლასიკური გრავიტაციის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ამოცანას, ნაწილაკის მოძრაობა ჰორიზონტისადმი კუთხით გასროლილი სხეულის მოძრაობა. გახსოვთ, ხო? მეცხრე კლასის ფიზიკაა ესა, სადაც ჩვენ ვიღებთ, რომ ნაწილაკი მოძრაობს პარაბოლურ ტრაექტორიაზე, როდესაც ჰორიზონტისადმი კუთხით სხეულს გავისვრით, იგი მოძრაობს ისე, რომ
ზედაპირის გასწვრივ მისი მოძრაობა არის თანაბარი და წფივი, ვერტიკალური მიმართულებით მოძრაობა არის თანაბარი აჩქარებული, ნაცელაკი ჯერ ზევით ადის, მერე ვარდება და თუ ამ ნაცელაკის ტრაექტორიას ავაგებ, ტრაექტორია იქნება პარაბოლური, ხო? აი ჩვენ ნახავთ რომ ეს მოძრაობა, რომელიც თითქოს გავს, ხო, ერთ ერთგვაროვან ელექტროულში მოძრავი ნაცელაკის თვის აი ეს ძალა იქნება მუდმივი და თითქოს ესე იგი უნდა იგივე შედეგი მივიღოთ, მაგრამ იმის გამო სწორედ რომ აგზის რელატივისტური იმპულსი თქვენ დაინახავთ, რომ ტრაექტორია იქნება საკმაოდ განსხვავებული. არარელატივისტურ ზღვარში იგი დავა პარაბოლაზე, მაგრამ ზოგად შემთხვევაში ეს იქნება განსხვავებული წირი, რომელიც ძალიან საინტერესო წირია სხვათა შორის, ერთ-ერთი ესეთი ძალიან ცნობილი წირი წირთა თეორიიდან, რომელსაც ქვია ჯაჭვური წირი და იგი წააგავს გარკვეულ შემთხვევაში პარაბოლას, ამიტომ სხვათა შორის პირველად როცა ეს ამოცანა კლასიკურ ფიზიკაში გაჭდა და რატო ქვია ჯაჭვწირი იცით, იმიტომ რომ ეს არის ის ფორმა, რომელსაც ჯაჭვი მიიღებს მაშინ, როდესაც იგი ორი წერტილით, ორი ბოლოებით არის ასე თქვა დაკიდებული, ხო? აი თქვენ რო აიღოთ მაგალითად ხელში ჯაჭვი, დაიჭიროთ იგი ბოლოებით, ზოგად შემთხვევაში ისე რომ ეს ბოლოები იყოს სხვადასხვა სიმაღლეზე მაგიდის ზედაპირიდან და შეხედოთ როგორია ფორმა ამ ჯაჭვისა, შეიძლება ერთ შეხედვით ჩათვალოთ, რომ ეს არის პარაბოლის სეგმენტი, მაგრამ სინამდვილეში ეს იქნება სწორედ აი ეს ჯაჭვური წირი და აი როგორც გამოირკვა, თურმე რელატივისტური ნაწილაკი, რომელიც ერთგვაროვან ელექტროულში მოძრაობს, მისი მოძრაობის ტრაექტორია ზოგად შემთხვევაში მოიცემა სწორედ ამ ჯაჭვური წირით. ეს როგორც ამოცანა საკმაოდ დეტალურად არის განხილული, როგორც აქ ჩემ კურსში ასევე ბუნებრივია ეს აღებულია ეს ამოცანა ისევ და ისევ ლანდაუდან, შეგიძლია იქ ნახოთ როგორ არის გარჩეული. შემდეგ ძალიან საინტერესოა კიდევ ერთი ამოცანა, როგორ იმოძრავებს ნაწილაკი მუდმივ მაგნიტურ ველში, ანუ თუ ჩავთვლით რომ ე ნულია, მაგრამ გვაქვს რაღაცა მუდმივი ჰ უდრის კონსტანტს ველი, ესე ძალიან საინტერესო ამოცანაა. აქ ჩვენ აღმოვაჩენთ, თქვენ აღმოვაჩენთ, რომ ამ ამოცანას გაარჩევთ, ნაწილაკი იმოძრავებს სპირალურ ტრაექტორიაზე. ეს სპირალური ტრაექტორია იქნება დახვეული მაგნიტურ ძალწირზე, ხო? და ნაწილაკი იმოძრავებს ძალწირის გასწვრივ რაღაცა სიჩქარით, ხო? და ძალწირის გარშემო იგი იბრუნებს რაღაცა მუდმივი კუთხური სიჩქარით, რომელსაც ციკლოტრონულ სიჩქარეს ეძახიან. ეს ძალიან საინტერესო ტიპია მოძრაობისა, ესეც ერთ-ერთი იმ იშვიათ ამოცანათაგანია, რომლებიც რელატივისტური მოძრაობის განტოლებისთვის, აი ამ განტოლებისთვის ბოლომდე იხსნება ანალიზურად. ამის შემდეგ არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ამოცანა, ამოცანა ნაწილაკისა, რომელიც მოძრაობს მუდმივ ელექტრულ და მაგნიტურ ველებში, ანუ ორივე გვაქვს ეც და ჰ-ით. ოღონდ ეს ამოცანა ზოგადად იოლად არ იხსნება, ამიტომ ამოხსნილი არის ამ ამოცანის შედარებით უფრო გამარტივებული ვარიანტი. და თქვენი გამოაჩენთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო მოვლენას, რელატივისტურ მოვლენას, რომელიც უკავშირდება იმას, რომ ასეთ ველში თურმე ნაწილაკს გაუჩდება ეგრეთ წოდებული დრეიფული მოძრაობა, ანუ ნაწილაკი იმოძრავებს რაღაც საინტერესო წესით, სწორედ იმის გამო, რომ არის ორივე ველი, ელექტრული ველიც და მაგნიტური ველიც. ამასაც ნახავთ, ეს ძალიან ისეთ საინტერესო ამოცანა, რომელიც ასევე ბოლომდე ანალიზურად იხსნება, ხო? და ბოლოს იქვე არის მეოთხე ამოცანა, რომელიც შეიძლება ასევე ძალიან საინტერესოა. ეს არის შემთხვევა, როდესაც ჩვენ გვაქვს ცენტრალური ველი, ცენტრალური ელექტრული ველი, ანუ არა მუდმივი ელექტრული ველი, არამედ გვაქვს მუხტი და მეორე მუხტი, რომელიც მოძრაობს იმ პირველი მუხტის მიერ შექმნილ ელექტრულ ველში. და თქვენ ნახავთ, რომ ეს ამოცანა იხსნება ბოლომდე, აქაც ძალიან საინტერესო თავისებურებები შემოაქვს რელატივიზმს, რაღაცით ეს ამოცანა წააგავს კეპლერის ამოცანას, ანუ მასის მოძრაობას, რაღაცა დიდი მასის მქონე სხეულის მიერ შექმნილ ველში. დაინახავთ, რომ აქ ელიპტიკური ტრაექტორია გვექნება, თუმცა ეს ელიფსები მთელი რიგი საინტერესო თავისებურებები ექნებათ და ესეც აი ჩემი აზრით ესეთი საკმაოდ საინტერესო ამოცანაა. მოკლედ ეს ოთხი ამოცანა წარმოადგენს, მე მგონი ეს ფაილი დევს უკვე იმაში სასწავლო მასალებში, სადაც ეს ყველაფერი დეტალურად წერია.
ამის გარდა იქნება კიდევ დამატებითი ამოცანები, რომლებსაც მე ასევე მოგაწუდით თქვენ და მოკეთ მიზანი რა არის? მიზანი არის ის, რომ აი იმ ამოცანებთან ერთად, რომელიც უკვე გაქვთ, იქნება ალბათ კიდევ დამატებით 20-მდე ამოცანა, რომლებიც აი ხა უნდა სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით თქვენ გააკეთოთ და ფაქტიურად ამის შემდეგ თქვენ ну შეიძლება ითქვას, რომ აი რელატივისტური დინამიკის ამოცანებთან მუშაობის საკმაოდ კარგი გამოცდილება გექნებათ, იმიტომ რომ ფაქტიურად აი ყველა ეს ამოცანა ძალიან არქეტიპულია, რა თქმა უნდა, ისინი მარტივია, მაინც მარტივი იმ თვალსაზრისით, რომ მათი ზუსტი ანალიზური ამოხსნები არსებობს და თქვენ დაინახავთ უკვე, რომ ამ მარტივ შემთხვევებშიც კი იქნება ისეთი სიტუაციები, როდესაც ამონახსნები მოიცემა საკმარისად რთული ფუნქციების ენაზე, რა, და ზოგად შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ამ ამოცანას ანალიზური ამონახსნი არ აქვს, იმიტომ რომ ზოგადად განტოლება, მიუხედავად იმისა, რომ აი თითქოს საკმაოდ უწინარად გამოიყენება, გამოიყურება, რა, განტოლება საკმაოდ რთულია. სირთულე გამომდინარეობს საიდან? ძირითადად იქიდან, რომ პ-ს დამოკიდებულება ვ-ზე არის რთული, პ წარმოადგენს mv გამას და გამა თვითონ შეიცავს ვ-ს კვადრატს, ფ-ს ქვეშ, ამიტომ განტოლება ვ-ს მიმართ არის არაწრფივი და დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, ე-ზე და ჰ-ზეც ასევე საკმარისად რთულია და დამატების სირთულეს აჩენს კიდე ეს ვექტორული ნამრავლი, იმიტომ რომ როგორც თქვენ დაინახავთ, ვექტორული ნამრავლის არსებობა აქ განაპირობებს იმას, რომ სხვადასხვა მდგენელები განტოლებებისა ერთმანეთთან არის ძალიან გადაჯაჭვული და ეს კავშირი, ეს ასე ვთქვათ, არა ტრივიალური გეომეტრია, რომელიც შემოაქვს აი ამ მაგნიტური ველის გავლენით მოძრაობას, ეს დამატებით კიდევ ართულებს განტოლებას. ეს ციტყვი ძალიან საინტერესო, მე ვიტყოდი, ესეთი ამოცანებია და რა ვიცი, წინგელით საკმაოდ საინტერესო მუშაობა, იმიტომ რომ ამოცანების დეტალურად გარჩევა ძალიან სასარგებლო იქნება თქვენთვის, როგორც ფიზიკოსებისთვის. კარგი, ნუ ეს შემილია გითხრათ, ეხლა მეტი რა, შეგვიძლია დღეს ამითი დავამთავროთ მაშინ ჩვენი ლექცია, ესე იგი ამ მასალას გამოგიგზავნით. უბრალოდ მასალა დევს უკვე სასწავლო მასალებში, მაგრამ ნახავით თუ ამოცანები არ არის ისე ჩამოყალიბებული. შემილია ერთი წუთი ვნახო ეს ფაილი როგორ გამოიყურება და თქვენს გაჩვენოთ, რამდენიმე წუთი დაგვჭა ისე რომ გამოვიყენოთ ეს დრო. სადეთ ნახოთ. ხო, ეს ამოცანები. ამოცანების საკმაოდ დიდი ნაწილი უკვე გამოგზავნილი მაქვს თქვენთვის, ეს კარგია. და ხარგუში შევალ ერთი წუთი. ხო, აი ეს ამოცანები მუხტი ელექტრომაგნიტურ ველში. არჩას ბოტონ მე გააჩვენებთ ახლა, მოიცადე, მე თვითონ უნდა გავხსნა. ხო, ახლა მე აი ხა გამოჩნდა? Yes, მუხტი ელექტრომაგნიტურ ველში, ნახეთ. აი ეს ამოცანები, რომლებიც აქ არის მოყვანილი, ნახეთ. მაგალითად, განსაზღვრეთ თუ როგორ იმოძრავებს რელატივისტური ნაწილაკი ურთიერთ პერპენდიკულარულ, ერთგვაროვან და ერთმანეთის ტოლ ელექტრულ და მაგნიტურ ველებში. აი ეს არის კერძო შემთხვევა იმ ამოცანისა, რომელზეც გილაპარაკეთ, როდესაც ელექტრული და ველები ურთიერთ პერპენდიკულარულია და ერთმანეთის ტოლია სიდიდით. საკმაოდ საინტერესო კერძო შემთხვევაა.
კიდევ ძალიან საინტერესო შემთხვევა აი ეს, როდესაც გვაქვს რელატივისტური ნაწილაკი, რომელიც მოძრაობს ერთმანეთის პარალელურ ერთგვაროვან და ერთგვაროვან ელექტრულ და მაგნიტურ ველებში. ანუ ორივე ველი გვაქვს. იედახაში არის ურთიერთ პარალელური და ამ შემთხვევაში თურმე რელატივისტური ნაწილაკის მოძრაობა შეიძლება ბოლომდე, ასე ვთქვათ, ამოიხსნას, ხო? Ну, акари კიდე რამდენიმე ამოცან, რომლებიც ახლა არ ვიცი, ამას გადავალებ თვალს და ზუსტად გეტყვით, რომლები ჯობია, რომ ამოხსნათ, იმიტომ რომ ყველა ამოცანა საინტერესოა, მაგრამ მაინც არის ისეთი ამოცანები, რომლებიც გონია, რომ უფრო მეტად მნიშვნელოვანია და იმაზე გეტყვით, რომელ ამოცანებს მიაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება, ხო? და აქვე მითითებულია ყველა ამოცანის წყარო, ანუ მე თქვენ ეს კრებულებიც მე მგონი გამოგიგზავნეთ, ყველა გაქვთ თქვენ, არა? თვითონ ეს წიგნები, აი წინა ამოცანებთან დაკავშირებით, აქ მითითებულია საიდან არის ეს ამოცანები. ზოგიერთი მათგანი არის ლანდაულიშიციდან, მაგრამ არის ამოცანები, რომელიც არის მაგალითად აი ლაიტმენის კრებულიდან, არის აი ამ გრეჩკოს კრებულიდან, ბატინგინ და ტაპტინგინიდან, ისე რომ, რა ვიცი, საინტერესო ამოცანებია ყველა. და რაც უფრო მეტ მათგანს გაარჩევთ, მით უკეთესია. ისე რომ მე თქვენ ვთქვათ გამოგიგზავნით იმ ამოცანების სახელებს, რომლებიც მგონია, რომ პირველ რიგში უნდა ნახოთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სხვა ამოცანები აკრძალული გაქვთ გააკეთოთ. პირიქით, ძალიან სასურველია თუ დანარჩენ ამოცანებსაც მიაქცევთ ყურადღებას და მათაც ამოხსნით დამოუკიდებლად, ან თუ დამოუკიდებლად ვერ ამოხსნით, გაარჩევთ მაინც მათ ამოხსნებს აი ამ კრებულებიდან. კარგი, აი მოკლედ ეს არის რაც მინდოდა დღეს მეთქვა და დაგემშვიდობებით, მაშინ კარგად იყავით, ნახვამდის. დიდი მადლობა. ნახვამდის. კარგად, ნახვამდის.